მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, დღეს ორშაბათია, სოლიდარობის სტუდიის ეთერშია გადაცემა ანალიტიკა, რომელსაც მე თენგო ომანიძე, მერაბ ჭიქაშვილი და ცოტნე მარღია წარმოგიდგენთ. ჩვენი ეთერი, როგორც მოგეხსენებათ, გადაიცემა როგორც სოციალური ქსელით, YouTube-ზე, Facebook-ზე, ასევე თავისუფალი არხის ეთერში და სამეფო არხის ეთერში, რისთვისაც, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ მადლობას ვუხდით ამ აუწყებლობების ხელმძღვანელობას. მოგესალმებით მეგობრებო. მადლობა რომ შევიკრიბეთ კიდევ ერთხელ საინტერესო თემებზე სასაუბრად. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სტუდენტს და მაყურებელს და ასევე უერთდებით დიახ დიდი მადლობა როგორც თავისუფალ არხს, ასევე სამეფო არხს რომ გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენი გადაცემაც ასევე იყოს მოსმენადიც და ურებადიც იმ საზოგადოებისთვის, ვინც თვალყურს ადევნებს ამ ორივე ტელევიზიას და მათ ძალიან დიდი მაყურებელი ყავთ. მადლობა ამისთვის და მივესალმებით ჩვენს ინტერნეტ და Facebook მაყურებელს კრიტიკულებს ხოთა შორის და ძალიან კარგია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ ამის ჯანსაღი დისკუსიისთვის ხოთა შორის ჩვენს სოციქსელში ჩდება ეს სივრცე და არ არის ეს მარტივი გასაკეთებელი იმ ფონზე როცა ძალიან პოლარიზებული არის ხო საზოგადოება და ყველას აქვს განცდა რომ რაღაც კონკრეტული პარტიის წესრიგს უნდა ახმოვანებდეს მედია საშუალება აი ჩვენი პლატფორმა სოციალურ ქსელში არის ზუსტად ის პლატფორმა სადაც განსხვავებული შეიძლება ერთმანეთთან დაპირისპირებული აზრის მქონე ადამიანები იკრიბებიან, გამოთქვამენ აზრს და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ეს დისკუსია იყოს კორექტულობის ფარგლებში, რაც სამწუხაროდ ყველაზე მეტად აკლია ხო დღეს ქართულ საზოგადოებას ერთმანეთთან დაპირისპირებულ და გადაკიდებულ ხალხს. ჩვენთან ამისი ადგილი არ არის. ჩვენ პირიქით ვცდილობთ რომ ყველა პოზიცია გავახმოვანოთ, რა თქმა უნდა, საღი აზრის ფარგლებში. მოგესალმებით ცოტნე, დღეს სხვათა შორის შენ ეთერის მხრივ საკმაოდ დატვირთული დღე გქონდა. მეორე ეთერი არის რადიო სივრცეშიც იყავი სტუმრად და ძალიან საინტერესო საუბარი გაიმართა. მოხარული ვარ რომ ჩვენთანაც მოასწარი მოსვლა. ბატონო მოგესალმებით, შენც ერაბსაც მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. საერთოდ დატვირთული კვირა იყო, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და საინტერესო ამბები მოხდა მათ შორის საერთაშორისო პოლიტიკაში და ისეთი რაღაცები მოხდა საერთაშორისო პოლიტიკაში, რაც უშუალოდ კავშირში არის ჩვენ სახელმწიფოსთანაც და მგონია რომ საინტერესო ეთერი უნდა გქონდეს დღეს აი ამ თემების მიმოხილვით. კი ბატონო, დავიწყოთ საუბარი. დღეს ვისაუბრებთ საერთაშორისო პოლიტიკაზე გადაცემის პირველ ნაწილში და მნიშვნელოვან სიახლეებს გავაცნობთ, მან შეიძლება ისნობდეს კიდეც მაყურებელი, თუმცა ჩვენს ანალიზს შევთავაზებთ ამ მხრივ, რომ გადაცემის მეორე ნაწილისთვის მოტოვებული გვაქვს ასევე საერთაშორისო კონტექსტები, ოღონდ უშუალოდ საქართველოსთან შემხებლობაში მყოფი პროცესები, რაც ვფიქრობთ, რომ მომავალში კიდევ შეიძლება უფრო აქტუალური გახდეს. პირველ რიგში გვინდა გავუშვათ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის, ყოფილი პრემიერ-მინისტრის ერთი ძალიან საინტერესო განცხადება, ის ახალ ამპლუაში მოევლინა საზოგადოებას და YouTube არხი შექმნა, სადაც როგორც თავად აანონსებს, იქნება მხილება ძალიან ბევრი საინტერესო პროცესის, რასაც წარსულში ჰქონდა ადგილი. თუ შეიძლება გავუშვათ ეს ვიდეო და შემდეგ შევაფასოთ უკვე ჩვენს ხედვებს შემოგთავაზებთ ამ საკითხს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ლიz ტრასის შოუს პირველ გამოშვებაში. Fake News BBC-ს უნდა უყურებდეთ ან ილონ მასკის მარსის მისიაზე ცხოვრობდეთ, რომ არ იცოდეთ, თუ რა სწრაფად მიექანება ბრიტანეთი ჯოჯოხეთისკენ. ჩვენი ეკონომიკა კრიზისშია, სამრეწველო ქალაქები უარეს მდგომარეობაშია, მცირე ბიზნესი კვდება, ადამიანები სტომატოლოგთან მისვლას ვერ ახერხებენ და სტომატოლოგიურ პროცედურებს თვითონ იტარებენ. ჩვენ შემოყვავს ისლამისტები, რომლებსაც ჩვენი ქვეყნის განადგურება სურთ შარიათის კანონების დაწესდებიდან დაწყებული ტერორისტული თავდასხმების ორგანიზებით დამთავრებული პაკისტანური ბანდები 10 წლეულების განმავლობაში ახორციელებდნენ წარმოუდგენელ სექსუალურ დანაშაულებს ახალგაზრდა გოგონების წინააღმდეგ. ეს დანაშაულები ხელისუფლების მიერ იყო დაფარული. ხალხი სასოწარკვეთილებაშია, მაგრამ მათ არც კი აქვთ უფლება, რომ ამ თემებზე ისაუბრონ. თუ ისლამისტების ან ტრანსგენდერული იდეოლოგების წინააღმდეგ ხმას ამოიღებთ, შეიძლება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას ჩვენ მე მგონი ხო საინტერესო იქნება ერთი რამ ვთქვათ და რატო მაგალითად ამ კალთან დაკავშირებით, 75 წელს არის დაბადებული. ჩემს ერთი წლით შეიძლება ითქვას რომ დიდია ჩემზე. საინტერესო პოლიტიკოსი ემხრივ რომ ყველას კი ცნობილია როგორც ყველაზე ხანმოკლე პრემიერ-მინისტრი. 59 დღე გაგრძელდა მისი პრემიერი. მაგრამ მანამდე იყო საგარეო საქმეთა მინისტრი, დაახლოებით 1 წელი.
და ნუ მის ისტორიაში და ეხა მოდი ჩვენ პირდაპირ თქვათ რატო ვიწყებთ და რატო არის საინტერესო სწორედ ლის ტრასის აი ეს განცხადება რადგან საერთოდ ვინც და ჩვენმა მაყურებელმა განსაკუთრებით კარგად იცის ნუ მსოფლიო ისტორიაც და განსაკუთრებით ინგლისელების ამოდი თქვათ ანგლოსაქსების ხასიათიც ამ დღეს პატარა კონსულის მაგრამ ერთ დროს დიდი იმპერიის ხასიათიც და საერთოდ ბიოგრაფიას თუ გადავხედოთ და ისტორიას შეიძლება ითქვას რომ არც ერთი ვერ გავიხსენებთ ისეთ ფაქტს რომ რომელიმე ყოფილმა გინდ ეს იქნება თქვა პოლიტიკოსი იქნება გინდ მაღალი თანამდებობის პირი რომ აი ესე გაეკრიტიკებინა ინგლისი და საკუთარი ქვეყანა საერთოდ ესეთი რამ ინგლისელებს ჩვევიათ სხვა ქვეყნებში ბევრი ინტრიგების მოწყობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თუმცა ნუ ხა სამეფო კარის თამაშების ისტორიას თუ არ ავიღებ და პირდაპირ თუ არ მივაწერთ ინგლისელებს ნუ აქაც შეიძლება ითქვას რომ ასეთი მკვეთრი განცხადება კრიტიკა საკუთარი ქვეყნის თან იმ კუთხით რაზეც სხვა მთელი მსოფლიო სხვა შორის ჯერჯერობით ადრე ძალიან მცირედით ლაპარაკობდა ხო კონსერვატორი მხარე ევროპაზე იგივე ინგლისზე ასეთ რაღაცებს მაგრამ ქალბატონი რომელიც ყველაზე მცირე ხნით იყო ინგლისის ისტორიის სხვა შორის პრემიერ-მინისტრად პრობლემა მისი ხანმოკლე ვადის ყოფნა იყო რომ მან წარადგინა როგორც ახალმა პრემიერ-მინისტრმა წარადგინა გეგმა ეკონომიკის გეგმა ახალი ხედვა და სწორედ ამას უწურებენ ამ სწორედ აი ამ კუთხით ეს ჩავარდა ნუ როგორც ახლა ირკვევა სხვა შორის ეს ძალიან ძველი სტატია არც თავის მასეა საქმე ნუ ფაქტია რომ მას შიგნით ისეთი ლობი არ ქონდა როგორც საჭირო იყო თუმცა ჩვენ რატო გვინდა რომ გავამოხილოთ ყურადღება თუნდაც ეს ისტორიული ნაწილი და ეს რაც თქვი ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ თუ აქამდე არ ლაპარაკობდნენ ინგლისელები საკუთარ ქვეყანაზე თან ხა მოდი თქვათ ინგლისი ავიღოთ რა ეხა ამის მერე თუ არ ვცდები იყო ჯონსონი ხო ჯონსონამდე იყო ეს მერე იყო ხო და ჯონსონის მერე ეს სუნაკი ნუ ისიც არა ინგლისელი ყოველ შემთხვევაში მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ქალბატონზე საუბრობთ ის შეიძლება ითქვას რომ ბრიტანელია და ამ შემთხვევაში როცა ბრიტანელი ყოფილი პრემიერ-მინისტრი ლაპარაკობს იმას რაზეც შემდეგ უკვე ნუ ეს უკვე დღეს აღარ არის ეს თქვათ შეიძლება ითქვას არც ლიბერალებისთვის აღარ არის ეს უცხორო დღეს დაიწყო ამ თემაზე ხომ ლაპარაკი ნუ ეხლა ძალიან ღიად ლაპარაკობ და დაუპირისპირდა კითხვები ჩდება რატო რა ხდება და შესაბამისად ვინაობა მას მხარი ან როგორი ფერხული იყო აქამდე ჩვენ ეს კარგად ვიცით თუმცა მივყვეთ იმ პროცესებს და მაყურებელთან ერთად მე მინდა უბრალოდ მაყურებელს ვთხოვო რომ YouTube-საც და შესაბამის Facebook-საც ნუ აქტიურობა ალგორითმი კომენტარები რასაც თქვია ძალიან საინტერესო იქნება და ჩვენ გავითვალისწინებთ თქვათ მოსაზრებებს და მათ შორის ამ საკითხზე საინტერესო იქნება მოსაზრებები იმიტომ რომ ხმის არ იყოს მე რა მართლაც ეხა ბრიტანეთის პოლიტიკური სისტემა ალბათ არის ყველაზე მყარი პოლიტიკური სისტემა სხვადასხვა შეფასებებით მათ შორის იგივე შეერთებული შტატების პოლიტიკურ სისტემაზე, თუმცა რა თქმა უნდა, შტატების პოლიტიკური სისტემას მათ შორის არის ბრიტანულიდან გადმოღებული და ამის მე ისი თქმა მინდა რომ უბრალოდ რატომ ვიწყებთ ამ სიუჟეტით და რატო არ ამას ბევრი მხარე აქვს საინტერესო მას, თუმცა ჩვენ გვაინტერესებს ინგლისელების ზნე, ინგლისელების ხასიათი და ჩვენ დაუბრუნდებით აუცილებლად ინგლისელებს უკვე მეორე ნაწილში და კონკრეტულად უკვე ჩვენთან მიმართებაშიც დაუბრუნდებით. უბრალოდ საინტერესოა ეს ფაქტი რომ და ეს გააშუქა სხვათა შორის ევროპულმა მედიამ ძალიან ბუმბერანგი ძალიან გავცელდა მოკლედ ეს და შესაძლოა ამერიკულ მედიამაც, იმიტომ რომ რაც გადადგა ამ ქალბატონს ხმა არ ამოუღია არც ერთ საკითხზე. აი ეს არის ძალიან საინტერესო. არც ერთ საკითხზე ხმა არ ამოუღია. არასოდეს ეს ქალბატონი არ ჩანდა, დავიწყებულიც იყო, სხვათა შორის აი ხა რო შევადაროთ ის ცოტა ეს შედარება, მაგრამ აი ჩვენი პრემიერ-მინისტრი იყო ახალგაზრდა ბიჭი, ეს რკინიგზიდან რომ მოვიდა. ხა პრინციპში ხა ბახტაძეც მოკლე პერიოდი იყო, მაგრამ აი რაღაცა თითქოს რაღაცა არაფერი ხო შევადრით კაცო ხა. არა, მე რასაო, ბანუ მისი ამა კონსერვატორებში მოიგო, კონსერვატორები. არა, სხვა რაღაცას ვამბობ, ბანუ ისტორიიდან ხა, ნუ რაღაც ისე ჩუმად წავიდა, ჩუმად მოვიდა, არავის არც მამუკა ბახტაძეს ულაპარაკია, მე არსად და საერთოდ არაფერი შეფასება არ ქონია, საერთოდ პოლიტიკოსი არის თუ არა, ეს დაავიწყდა ხალხს. რატომ მომყავს ეს მაგალითი, მაგრამ ინგლისელებს ჩვენ ასოს არ ვავიწყდებით და ამაზე გაიგებს კიდევ მაყურებელი და უბრალოდ გვინდა რომ ეს კონტექსტიც იყოს. საინტერესოა თვითონ რა დაიწყო, რისი ხმამაღალ ლაპარაკი დაიწყო ინგლისში, თქვა დიდ ბრიტანეთში, დიდი ბრიტანეთი, რომელსაც ფაქტიურად ჩვენს ირგვლივ ყველგან რაღაც საცეცები გააჩნია
სერიოზული ძალაა ეს თავისი შიდა სამსახურებით, გარე სამსახურებით, ლორდთა პალატით ძალიან ახლოს არის ჩვენთან კავშირში და მithomდეს ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით, რასაც ქვია BBC დოკუმენტური ფილმი და იგივე თქვა ქართულ ოცნებაზე და ბიძინეოვანიშვილზე, დღეს ეს ჩვენი ხელისუფლებაა. დღეს ეს ჩვენი ხელისუფლებაა და ჩვენც ძალიან სწორად, ობიექტურად უნდა მივუდგეთ ამ საკითხს და უნდა გავიგოთ ბოლო რა უნდა ამ ადამიანებს. უბრალოდ ეს ვიდეო ძალიან საინტერესო არის ისედაც, რომ ჩვენ ცალკე რო არ დაუთმოთ დრო ეხა რატომ მოუნდა ლის ტრანს მაგალითად ეხა ამ განცხადებების გაკეთება და პირდაპირ ამბობს, რომ ინგლისში ემიგრანტების პრობლემა ეს არის სერიოზული პრობლემა. პირდაპირ ამბობს, რომ დანაშაულებები, გაუპატიურებები, სხვა შეусწროთ ვინც ნახავს ამ სტატიას. გაუპატიურებები, მკვლელობები, აქ ლაპარაკი იმაზე არ არის, ძალიან საინტერესო შედარება, ამასაც დავუკვირდებით. ქალი, რომელიც წავიდა იმის საბაბი იყო, რომ მან ეკონომიკური გეგმა არასწორი წარადგინა, ამ შემთხვევაში ეკონომიკაზე და რამე ფინანსურ იმაზე ნაკლებად ლაპარაკობს გაჭირვებაზე და ეკონომიურ კი ახსენებს სოციალურ საკითხებს, მაგალითად სტომატოლოგიურ პროცედურებს ჩატარება ბრიტანელებს თავისით უწევს. კი ბატონო, თუმცა ეს პროგრამაში მას ჰქონდა თავიდანვე და მაშინ ის დაუწუნეს. და ეხლა ძალიან ბევრი პრობლემაა დიდ ბრიტანეთში და პირველი პრობლემა ეს არის ფაქტიურად სისხლის სამართლებრივი დანაშაულებებია პირდაპირ ინგლისელების ბრიტანელებს ის არ აქვს. ერთი უბრალოდ ჩანარს გავაკეთებ, ჩემი მეგობარი დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობს დიდ ბრიტანეთში, საკმაოდ თავისი პროფესიით, საკმაოდ ისეთ, მაგრამ უკრაინელების შესვლის შემდეგ, აი მიგრაცია არა მხოლოდ არაბებზეა ლაპარაკი. როდესაც უკრაინელების მიგრაცია მოხდა იქ, ანუ ქალბატონები ძირითადად რა და ბავშვებთან ერთად, დიდ ბრიტანეთს და ბრიტანელებს ცოტა გვიან მოუწევთ ამაზე ლაპარაკი, მაგრამ გერმანიაში რას პრობლემას მოხდა. ქალები არასწორად იქცეოდნენ, მას გულისხმობ მე რომ რაღაცა ვერ მიიღეს ისე როგორც რასაც ქვია მშვიდობას შეფარებული ადამიანები და ასე შემდეგ. დიდ ბრიტანეთში სხვა შორის ეს პრობლემა დაუდგათ, მაგრამ რატომღაც უკრაინელებს არაფერი თქვეს, მაგრამ ითქვა ზუსტად იმაზე, რამე საუკუნეებია ხა წლებია მიგრაციის პრობლემა დიდ ბრიტანეთს აქვს, ხო ეხლა. ნამდვილად. ამიტომაც ალბათ საინტერესო იქნება თქვათ ხო რომ თავად ამ ლიstrას პიროვნებაზე წორიოდე სიტყვა ის მართლაც არის ბრიტანეთის ისტორიაში ყველაზე მოკლევადიანი პრემიერ-მინისტრი მისი არჩევა მოხდა 2023 წლის 22 წლის სექტემბერი იყო 6 სექტემბერი თუ სწორად მახსოვს როდესაც ბორი ჯონსონი გადადგა თანამდებობიდან და მაშინ მე პირადად დამჩაში დაბეჭდილება მაშინვე და ეხა ამ კადრების ნახვის მერე კიდევ უფრო ვწმუნდები რომ მოუწიათ უბრალოდ მისიდან ასე ვთქვათ არჩევა პრემიერ-მინისტრად იმიტომ რომ მან ბრიტანეთის კონსერვატიულ პარტიაში მოიგო პრაიმერი ჩვენ ვიცით ორპარტიული სისტემა არის ბრიტანეთში და როგორ ტარდება იქ ზოგადად როგორ შეირჩევა კანდიდატები გამარჯვებული პარტია საკუთარ ასე ვთქვათ, სისტემაში ატარებს სხვა არჩევნებს, შიდა პარტიულ არჩევნებს, სადაც და ეს არის სრულიად დემოკრატიული პროცესი, როდესაც თავად ამ პარტიის წევრები აირჩევენ, ვინ უნდა იყოს მათი ლიდერი და შემდეგ ამ ადამიანს უკვე წარადგენენ პარლამენტში უმაღლეს თანამდებობის დასაკავებლად. ზუსტად ასე მოხდა ლიstrasიც ბორის ჯონსონის შემდეგ, მაგრამ 49 დღე მოუწია მას მხოლოდ ამ პოსტზე ყოფნა, რადგან აუგორეს სკანდალი ეკონომიკის კუთხით, მის მიერ წარდგენილი ეს ეკონომიკური გეგმა რაც ითვალისწინებდა გადასახადების მნიშვნელოვნად შემცირებას, ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა ინვესტორებისთვის, იყო დიდი პრობლემა მსხვილი ბიზნესისთვის და ძალიან ვრცელი თემა არის მართლაც ეს დაგეთახმე, მაგრამ ფაქტია რომ აი ამ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის წარდგენის საბაბით ის გაათავისუფლეს 59 დღეში მოუწია გადადგომა თანამდებობიდან. ამის შემდეგ ის პირველად იღებს მართლაც ხმას და საუბრობს რაზე? არა მხოლოდ კონკრეტულად ესე მიგრაციის პრობლემაზე ზოგადად, არამედ ზუსტად ისლამიზაციაზე, ისლამის საფრთხეზე, რის თქმასაც ევროპაში ჩვენ ვიცით, რომ ერიდებიან, რადგან ამას რაღაც ისეთი სახე აქვს მიცემული, თითქოს ეს არის ქსენოფობია და ასე ვთქვათ რელიგიური ნიშნით ადამიანების შეუმწყლარებლობა, რასაც არანაირი შეხება რა თქმა უნდა რეალობასთან არ აქვს. საინტერესოა ეს ყოველივე იმით, რომ ბრიტანეთის პოლიტიკური სისტემა ტრადიციულად იყო ყველაზე მყარი პოლიტიკური სისტემა. ჩვენ ვიცით ბრიტანეთში შეიძლება აი მართლა სამკვდრო სასიცოცხლო პოლიტიკური დაპირისპირება იყოს ქვეყნის შიგნით, შიდა პლატფორმაზე ერთმანეთს ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლები თუ კონსერვატიული პარტიის თუ თუნდაც პარტიების შიგნითაც ხდებოდეს ეს მწვავე პოლიტიკური დებატები, მაგრამ არც ერთი უმაღლესი თანამდებობის პირი თუნდაც ყოფილი
არ გამოვა და ბრიტანეთზე არ ილაპარაკებს, ასე ვთქვათ, ბრიტანეთის ისეთი ტიპის პრობლემებზე, რასაც ამ შემთხვევაში ყოფილი პრემიერ-მინისტრი გვთავაზობს. არიან, რა თქმა უნდა, ნაიჯელ ფარაჯი მაგალითად ცნობილი ბრიტანელი, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსი, რომელიც ღიად საუბრობდა ამ პრობლემებზე და საუბრობს დღესაც და ახმოვანებს ამ მიგრაციასთან დაკავშირებულ, ისლამიზაციასთან დაკავშირებულ პრობლემებს, მაგრამ ის არ ყოფილა უმაღლეს თანამდებობის პირი და ეს განსხვავება მართლაც არის ამ შემთხვევაში თვალსაჩინო. საინტერესოა, ცოტნე შენი მოსაზრებაც მოვისმინოთ, არის თუ არა ეს პირველი ანტისისტემური ძვრები ისეთი კონსერვატიული სისტემის პირობებში, როგორიც არის ბრიტანეთი და ხომ არ არის ეს მართლაც ისეთი ტიპის კრიზისი ამ სახელმწიფოსთვის, რომელიც უკვე გავლენას ახდენს არა მარტო ეკონომიკაზე, არა მარტო საერთაშორისო პოლიტიკაზე, არამედ მათ შორის ბრიტანეთის შიგნით ახდენს ისეთი ტიპის ძვრებს, რაც ჩვენ აქამდე არ გვინახავს. კი ბატონო, მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ ეს ხალბატონი წარმოადგენდა კონსერვატიულ პარტიას ბრიტანეთის და უნდა გავიხსენოთ ისიც, რომ სტრამერი, რომელიც დღეს მართავს ბრიტანეთს, არის ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელი, ხო ეს ორი ურთიერთდაპირ სხვადასხვა იდეოლოგიაზე მემარჯვენე მემარცხენე პარტიები, ხო? ეს ხალბატონი იყო მემარჯვენე შეხედულების, მათ შორის ეს მის ეკონომიკურ პოლიტიკაშიც გამოიხატებოდა, ხო ეს გადასახადების შემცირება და ასე შემდეგ და ლეიბორისტული პარტია, რომელიც ტრადიციულად ძმაური პარტიაა, სადაც 60-70-იანი წლებიდან მოყოლებული ბრიტანეთში და მათთვის ეს ეკონომიკური ხედვა მიუღებელი აღმოჩნდა, თუმცა ერთი რაზეც ავსვათ თანგოს უნდა დავეთანხმო არის ის, რომ საბოლოო ჯამში მიუხედავად შიდა პარტიული სხვაობებისა, ხო, ქვეყნის შიგნით ეკონომიკური პოლიტიკის, სოციალური პოლიტიკის მიმართულებით, საბოლოო ჯამში საერთაშორისო პოლიტიკასთან მიმართებაში ეს ორი პარტია შენურად თანამშრომლობს, ეს უკრაინის კონფლიქტთან მიმართებაშიც კარგად გამოჩნდა. თუმცა ერთი რაღაცა უნდა ვთქვათ, რატო საუბრობს ამას ლისტრასი დღეს, ხო, რატო მოუნდა მას ამის საუბარი იმ სიჩუმის მერე, რამდენიმე წლიანი, ორწლიანი სიჩუმის შემდეგ, ეს ჩემი აზრით მიანიშნებს იმაზე, რომ პრინციპში ევროპაში პოლიტიკოსები, ვისაც აქვს ეს პოლიტიკური აღო და მართლა NGO-შნიკი კი არ არიან რაღაცა რაღაც კონკრეტული იდეით ტვინი არა გამოტენილი, არამედ აქ რაღაცა პრაგმატული ხედვა და რაციონალური აღქმის უნარი, პოლიტიკური აღო შეიძლება ამას დავარქვათ, ხედავენ რომ ის დღის წესრიგი რაც არსებობდა, ხო, ევროპაში სადაც ეს რაღაცა ისლამიზაცია ან ადამიანების რაღაცა უფლებები სიგიჟის დონემდე იყო მიყვანილი და რაღაცა კაცი ძაღლზე ქორწინდებოდა, ძაღლი კედელზე და ყველაფერი ეს დაშვებული იყო რაღაცა როგორც ნორმალური მოვლენა, ხო, აი ეს ეპოქა დამთავრდა და ეხა პოლიტიკოსები ევროპაში ვინც დარჩნენ, ხო, ისინი აღოს უღებენ იმ ახალ რეალობას, რომელიც ევროპაში დადგება, იმიტომ რომ სხვა გზა ევროპას არ აქვს. ეხა მკითხულობდი იმის მასკის განცხადება იყო რამდენიმე წუთის წინ, მან ევროკავშირს მიმართა და თქვა, რომ დაშალეთ ევროკავშირი და დაუბრუნეთ თავისუფლება ევროპელ ხალხს. ხო, ანუ ეს არ არის შემთხვევითი განცხადება. მსგავსივე იგივე ამერიკის უსაფრთხოების სტრატეგიაში თუ ჩავიხედავთ, ეხლა რაც გამოქვეყნდა, ხო? იქ პირდაპირ წერია, რომ პოლიტიკური სიკვდილისკენ მიდის ევროპის კონტინენტი. ხო, აქედან გამომდინარე, ეს ამერიკული დამოკიდებულება არის, ეს ბრიტანული დამოკიდებულებაც არის და უნდა გავიხსენოთ, რომ 2016 წელს ჯერ კიდევ 6 წლით ადრე ხო უკრაინაში კონფლიქტის დაწყებამდე, რასაც ევროპის სრული დეინდუსტრიალიზაცია და იქ რაღაცა პოლიტიკური კატასტროფა მოყვა, ხო, აქამდე ბრიტანელები ბრექსიტს აკეთებენ, ხო, ისინი გამოდიან ევროკავშირიდან. საერთოდ ემთხვევა წინასწარ ეგ ყველაფერი. გამოდიან ევროკავშირიდან, შესაბამისად თავს არიდებენ, ასე ვთქვათ, იმ რაღაცა საშინელ ვალდებულებებს, ასე ვთქვათ, ჭალებში, აი ეს ვალდებულებებში გულისხმობ იმას, რომ უკრაინის კონფლიქტის დაწყება, რომელსაც სხვათა შორის ასევე ბრიტანელი ბორი ჯონსონი გადამწყვეტი როლს თამაშობს. მან შეასრულა გადამწყვეტი როლი და მთელი ეს ტვირთი უკრაინის რუსეთთან კონფლიქტისა, ხო, აი კი და გერმანიამ, საფრანგეთმა და ყველაფერმა გადაიარა მათზე, ხო, ანუ პირველ რიგში ეს უკრაინელი მიგრანტების მიღებით, იარაღის მიწოდებით, ფინანსური დახმარებით და დღეს უკვე ის როლიც კი აითვისეს, რომ ტრამპთან ესეთი შუამავალის როლი აქვს, რომ რაღაცნაირად ის წესრიგი, რომელშიც პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ გერმანელები, ფრანგები და ცენტრალური ევროპის კონტინენტური ევროპის ქვეყნები ჩააბეს ბრიტანელებმა და ამერიკელებმა იძულებით ან გაუაზრებლად შეცდომით მათი პოლიტიკური ისტაბლიშმენტისა, უკვე ამერიკელები აქედან გადიან, ხელებს იბანენ, ბრიტანელებისთვის პრინციპში ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ამ ომით
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ომი ამ ომის შედეგი ის არის, რომ უკრაინასთან ერთად უფრო კონტინენტური ევროპას სუსტება. ამას მიესალმებიან. კი ბატონო, ამას ბრიტანელები მიესალმებიან. ბრიტანელებისთვის არ არის პრობლემა. ამიტომ ბრიტანელებისთვის ომის ამოცანაა ისტორიული. რა თქმა უნდა, ხო, ანუ ბრიტანელებისთვის იქ ომის გახანგრძლივება უკრაინაში ნიშნავს კიდევ უფრო დასუსტებულ კონტინენტურ ევროპას. აქედან გამომდინარე, ისინი ცდილობენ, რომ ეს ომი გაგრძელდეს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ის ისტებლიშმენტი, რაც კონტინენტურ პოლიტიკური ისტებლიშმენტი, რომელიც დღესაც მართავს ევროპას, კონტინენტურ ევროპას გულისხმობ, მათ სხვა გზა არ აქვს, სხვა გამოსავალი არ აქვს. ამიტომ იქ უნდა მას კი რასაც თავაზობს იდეაში და ამერიკელები რასაც თავაზობენ ევროკავშირს და ევროპის კონტინენტს, ხო? ალბათ ერთადერთი გამოსავალია იმისთვის, რომ ევროპამ ხელახლა შეძლოს რაღაცა აღორძინება და თავიანთი სუვერენული პოლიტიკის გატარება. იმის გამო, რომ თუ ეს რაღაცა ბიუროკრატია, რომელიც ახლა ევროპის თავს არის მომჯდარი, ხო? თუ ეს ვერ ჩამოშალეს და ვერ მოიშორეს, გერმანელები, ფრანგები, რა ვიცი, ესპანელები, უნგრელები, ვერ შეძლებენ თავიანთი სუვერენული პოლიტიკის ბოლომდე გატარებას და ეს შეიძლება აღმოჩნდეს მართლა პოლიტიკური სიკვდილის ტოლფასი ევროპისთვის, როგორც ესე ვთქვათ, რაღაცა ერთი პოლიტიკური სხეულისთვის, ასე ვთქვათ, ხო? აქედან გამომდინარე, მართლა შეიძლება ეს გამოსავალი ქონდეს, სხვა გამოსავალი არ ქონდეს. თუმცა ერთი რაღაც არის ნიშნავ რატო დავიწყე ამაზე საუბარი, რომ ეს პროცესები, რაც დაიწყო ტრამპის ადმინისტრაციამ მათ შორის და ზოგადად აი ამ მემარჯვენე შემოbrunებამ, ხო, ეს მაინც ეს ლეიბორისტული პარტია, სოციალ-დემოკრატიული პარტია, იმაში რა ქვია საფრანგეთში გერმანიის სოციალ-დემოკრატიული პარტია, ეს რაღაცა მემარცხენე ლიბერალური ძალები, ეს მათი იდეოლოგიური ის არის პირშო, ეს იდეოლოგია, რაც დღეს ევროპაში არსებობს, აი ამ მემარცხენე ლიბერალური ძალების პირშოა, მათ შექმნეს ეს იდეოლოგია, მათ დაუდეს საფუძვლად და ისინი აქედან ვეღარ იხევენ უკან და ის ძალები, მემარჯვენე ძალები, დაუშვათ იგივე ლეპენი, იგივე ორბანი, იგივე ხო AfD გერმანიაში, იგივე ფიცო, იმაში რა ქვია სლოვაკეთში მიუხედავად იმისა, რომ სოციალისტური პარტიის წარმომადგენელია ამ შემთხვევაში ფიცო, მაინც აი ამ მემარჯვენე შემოbrunების ნაწილია, იმიტომ რომ დღეს მემარჯვენე აი რასაც ლიზ ტრასი ამბობს ახლა, ხო, ეს არის მემარჯვენე შეხედულება, რადიკალური მემარჯვენე შეხედულება შეიძლება დაუშვათ 10 წლის წინ ეს იყო აი რადიკალური მემარჯვენე შეხედულება ევროპაშიც და საქართველოშიც მათ შორის, ხო? მაგრამ სხვა გამოსავალი იქ არ არის, ეს პოლიტიკური ტრენდი გახდება ევროპაში და ამას გრძნობს ლიზ ტრასი, არ ვიცი ხა ამას აქვს თუ არა და ფიქრობს თუ არა რაიმე პოლიტიკური კარიერის ხელახლა განახლება. თუმცა არ ფიქრებს. ხო, არა, მე შენ რო ყოფილიყავ ბრიტანეთის პრემიერი არ იფიქრებდი. 59 რო ყოფილიყავ, შეიძლება აღარ მეფიქრა, მაგრამ თავის ქვეყანაზე ფიქრობს. კი ბატონო, მაგრამ თავარი რა არის? აი რატო უსვამთ ხაზ და ორ სიტყვას ვიტყვი ზუსტად რომ ის რომ ეს პოლიტიკური შეხედულება პოლიტიკური ტრენდი გახდება, ამაზე მიუთითებს ის გამოხმაურება, რასაც ამ ინტერვიუს მოყვა, ხო და მათ შორის ისიც რომ ჩვენ ახლა თბილისში ვსაუბრობთ ამ ქალბატონის აი ამ ინტერვიუზე, იმიტომ რომ ეს თავისი ეს განცხადება, ეს პოლიტიკური ესე იგი მიმართულება, ახალი პოლიტიკური მიმართულება, მემარჯვენე გამოგვიძება, რასაც ქვია, იმდენად მნიშვნელოვანია და იმდენად შეიძლება რაღაცა გადამრჩენელის ფუნქციას კი იტვირთოს ევროპისთვის, რომ ამიტომ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ერთიც. თუმცა თუ ეს ძალიან დროში გაიწელა, თუ ეს მემარჯვენე შემოbrunება იქ ვერ მოხდა, ხო? მაშინ ჩვენ გვახსოვს დაუშვათ თუ როგორ მთავრდება საბოლოოდ მე რადიკალური მემარჯვენე შემოbrunებები ევროპაში, ხო? ეს მთავრდება ეგ მეორე უბედურება ფაშიზმი, ხო? ეგ მეორე საფრთხე არის გამორიცხული პრინციპი. დეთანხმები და ზოგადად ამაზე მე დღეს თუ ვერ მოხერხდება ალბათ ეს ისეთი თემაა, რომ კიდევ უფრო მეტი მასალის მომზადება და კიდევ უფრო სხვა ტიპის ანალიზი არის საჭირო, რამდენად დიდი საფრთხე არის ეს რადიკალური მემარჯვენე შემოbrunებები ევროპისთვის და რა მაგალითები არსებობს ამისთვის ევროპაში, როდესაც 30-იანი წლების შემდეგ მთელი 10 წლეული ფაშიზმი იყო კონტინენტური ევროპის მთავარი იდეოლოგია და აქ მე ახლა გერმანელებს რო შეეხოცათ მარტო ხელი, იმიტომ რომ ჰიტლერი ახსნეს იყო წახალისებული და აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო ახლა იტალიაში მოიგონეს ფაშიზმი, გერმანია ფაშისტური იყო, ესპანეთში ფრანკო იყო, საფრანგეთში ვიშის მთავრობა იყო, უნგრეთი, ბალკანეთი ღიად უჭერდა მხარს და მთელი კონტინენტური ევროპა იყო ფაშიზმში. მაშინ ჩართული ახლა მარტო გერმანელებს რო ახოცავენ დღეს ხელს. ხდებოდა ხორვატები და უსტაშები საშინელებები ხდებოდა. ამის უკან იდგა ისო ბრიტანული ფესვები. ყველა ვარიანტში მოგვიწევს დაბრუნება. მე მინდა განვაგო. უბრალოდ მერს დავამატებ, აი ცოტნე კარგად ჩამოთვალა. ბევრი კიდე ძალიან ბევრია მართლა ინგლისელების. მე ერთ რამეს ვიტყვი, ამ შემთხვევაში, დადებით კონტექსტში, რა თქმა უნდა, ბრიტანეთზე სათავეცოდ. ის რომ
იმ ყველაფერთან მათ ყველაფერი გათვლილი აქვს. მე ვერავინ ვერ მეტყვის, რომ ინგლისელებს რაღაცა გათვლები არ ქონდეთ. სხვანაირად იცით რა არის? ესეთი პატარა ქვეყნები ვერ აღწევენ იმ დიდ წარმატებებს, ასაც რომელსაც უზარმაზარი იმპერიები ქვია და მაინც მე მგონია რომ მათ ისიც გათვალეს და ფინანსურად მგონია რომ ასევე ფინანსურად ქონდა დათვლილი გარდა იმ საფრთხეებისა, რაც იყო ბრიქსამდე, როგორც მოიქცნენ, ფინანსურადაც ქონდა დათვლილი, რომ მათ ნებისმიერ შემთხვევაში უღირდათ ეს. ამის სანაცვლოდ მათ მილიარდი ფუნტის გადახდაც კი ერჩივნათ, არ გადაუხდიათ ბოლომდე ეს კიდე ცალკე თემაა, მაგრამ ეს ვალდებულება აქვთ, თუმცა ისინი რომ მაგრა თვლიან ამას მათი ისტორიას განაპირობებს და ეხლა სულ ყველაფერს თავი დავანებოთ გემების არხები იჭრებოდა კომერციული მიზნით მოდი რა თქვა და ქვეყნების დაპყრობის მიზნით რომელსაც ნუ უბრალოდ წარმოდგენა არ ქონათ ისეთ ქვეყნებს სადაც ჩავი ინგლისელები მოხვდნენ და ამიტომ ის გათვლაც რომ ეს გათვლაშიც რომ ну ესე ვთქვათ რომ წარმატებით გათვალეს ეს ნათელია და ჩვენ აუცილებლად ვიტყვით უკვე კი სადღაც მათ ხელი აიღეს რაღაცეებზე ну კიდე როგორ აიღეს ხელი მაგრამ სამაგიეროდ აქეთა მხარე და აქეთა ასე ვთქვათ რა თქმა უნდა მე რა გათვალეს უზარმაზარი რეგიონი რასაც კავკასია ქვია აქეთ თურქეთი ქვია და შემდეგ უკვე იქით შორო წავიდეთ აღმოსავლეთისკენ, ნუ მე არ ვიცი, ეს ალბათ იქნება. ალბათ ეს არის იმ კონტექსტში, რასაც შავი ზღვის აუზი, შავი ზღვის რეგიონი და აქ ბრიტანეთის ინტერესები ითვლის რამდენიმე 100 წლეულს. ეს არ არის დღეს და გუშინ მოგონილი ინტერესები, ნუ უბრალოდ მათი წახეზებული მთავრობა. ვიტყვი და ყირიმის ომის პერიოდს თუ ავიღებთ 150 თითქმის 200 წლის წინ დაწყობილი გეგმა არის, ეგ როგორ უნდა მოხდეს კავკასიიდან რუსული იმპერიის განდევნა. და ეს ამ გეგმას ისინი მიყვებიან ხა ჩვენ რო საუბრობთ ხოლმე ხანდახან შეიძლება რომელიმე ლიბერალი აკაცუკი თუ ვიყურებს იმისთვის არის რომ 200 წლის წინანდელ გეგმას მიყვება ბრიტანეთის იმპერია კი რა თქმა უნდა მიყვება და იმიტომ არის ის ბრიტანეთის იმპერია და შენქმის არ იყოს გათვლილი ქონდათო ყველაფერი მე მგონი აი ბოლო 1000 წლის კაცობრიობის ისტორია ადასტურებს იმას რომ ბრიტანელებმა რაღაცა ყოველთვის წინასწარ იციან და ამას აკეთებენ ძალიან ეფექტურად და ეს 2016 წლის მოვლენების და ბრიტანეთის გასვლა ევროკავშირიდან როგორ ემთხვევა შემდეგ უკვე ჯერ კოვიდის კრიზისს და შემდეგ ომის კრიზისს მე მგონი ნელ-ნელა ეს კიდევ ეს საერთოდ ისტორიის შესაძლებელი იქნება შემდგომში ამ ლიბერალებს ხოლოდ ასე იგი ამათ ტვინში ხდება რა მხოლოდ კგბ იციან მხოლოდ იციან ესე იგი ტანკით შემოვიდა კგბ კი არ იციან კგბ იციან ისა მეტი არაფერი არ იციან და ანუ მათ ახლა ბევრი წიგნია დაწერილი სხვათა შორის ფილმის გადაღებაზე არ ვლაპარაკობ ბევრი წიგნია დაწერილი თუ საერთოდ იგივე თქვა რუსული ეს კგბ მაგათი კგბ არა და მართლა ეს სპეცსამსახურები და ინგლისური სპეცსამსახურები და მე როგორ ესე როგორ ანუ კონკურენცია აი რაღაცა ასპარეზი იყო და სამაგალითო იყო ბოლოს ლამის ვერ კაცო ინგლისელ ხალხს ვერ რა თქმა უნდა შეაყვარეს რუსული სპეცსამსახურები და ის სამშობლო ანუ სამშობლო გაიხადეს რუსეთი და არა ამაზე ლაპარაკი უბრალოდ ზედმეტი უბრალოდ ეს პატარა კუნძული რომ ყოველთვის თვლის შენთქმის არ იყოს და სუგათვლილი ქონდა და ამაში წარმატებულია ხა ეს არ შეიძლება ხა რომ აი დაიწყო რაღაცებს ლაპარაკი როგორც არ შეიძლება ნახევარი იმით შეაფასო რუსეთი მისი ისტორია და შენ რას თქვი სხვათა შორის ის მიზანი რაც მათ რუსული იმპერიის განდევნასთან დაკავშირებით ქონდათ სხვა ვიღაც კითხვა არ უჩნდება კაცო რუსები მე-18 საუკუნეში გამოჩენილი როცა გამოჩნდნენ თურქების მეტი ომი ვისთან ქონდა და ვინ იდგა ამ თურქების უკან? ბრიტანელები ტრადიციულად. ანუ აი ეს ხო აი მარტივად კაი თქვა ის არ მოგწევს მაგრამ შეიძლება კითხვა დასვა არა რომ თურქეთი ეხლა ისე არაფრის გამო ხო რაღაცა და ვინ ბრიტანეთის იმპერია და ისტორია არიციან აქ ანუ ეს არის მარტო ისტორიაში შენ გადაცემას ხარ ბატონო მამუკარი ხო და კარგოსი აი ეგ კიდე ცალკე თემაა თორე აი სწორედ ეს არის რა არიციან ლაპარაკობთ არის აი ბევრი რამე არიციან მე სხვათა შორის აი ვაღიარებ და პირდაპირ არაერთხელ მithქვავს ხო ჩვენი უფროსი მეგობარი ბატონი კოტე მიქაძესთან აი დაუდია რაღაც ციგნებს მიდევს ხოლმე და აი ბევრი ისეთ რაღაცაზე რომ წერია ესე იყო მაგალითებია იქ მოყვანილი კაი რაც გადაღებული არა მაგრამ ჩვენ ხო ვიცით არა ეხა რო გადავხრენ ხო ჩვენი მშობლების უბრალოდ ცხოვრების წესიდან გამომდინარე მაინც ხო ვიცით რომ რაღაცა ღირებულებები იმას იქ რა მოდიოდა ხო რაღაცა იყო და ეხა ნუ მე რაღაცას გებულობ ხოლმე და ამათო აგეც არ გლის თავზე სახარება არა კგბ როგორც თვითონ იძახია სტალინი და ბერია ის არა ხედა აი ბერიას პროექტია რომ ხეებია მეტრო არა როგორ შეიძლება ბერიას პროექტი ყოფილიყო ხეების დაგვა ჩვენთან ისტორიის სოდნა სამწუხარო და ქართული ისტორიოგრაფია ვერ გაცდა აი
უბრალოდ ფაქტების პრიმიტიულ აღწე ისტორიის ის რა არის სინამდვილეში მთავარი ფუნქცია რომ შენ ეს მკვდარი მეცნიერება კი არა რომელიც წარსულს აღწერს ისტორიის სწავლა ნიშნავს რომ წარსულში რომ რაღაცა მოხდა ის არის გამოცდილება შენი ქვეყნისთვის შენი ერისთვის და რატომ მოხდა რა მიზეზები ქონდა ამ ყველაფერს მეორეჯერ რომ აღარ მოხდეს რა არის ამისათვის აი ამისი შესწავლა ისტორიის შესწავლა და ამისი ანალიზი და მთელი მსოფლიოს აი ბრიტანეთი რატო ასე ვთქვათ მოწინავე სახელმწიფო მათ შორის ამ ხრივ რომ მას მთელი ანალიტიკური სამსახურები ყავს უკვე საუკუნეებია სხვა შორის ბრიტანელები ერთადერთი ხალხი არის მე-10 საუკუნიდან 950-იანი წლებიდან ყოველი წელი აქვს ბრიტანეთის ისტორიის ჩაწერილი ალფრედ დიდი ყავდათ მართლაც გენიალური ალბათ კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი მეფე რომელმაც თანამედროვე ბრიტანეთის მთელი კონცეფცია შექმნა მათ შორის ბრიტანული ფლოტის და ბრიტანული ენის კონცეფცია რომ ეს უნდა ყოფილიყო მსოფლიონა და აი მისი დავალებით მოხდა სწორედ რომ 5 სხვადასხვა მონასტერში ყოველი წელი აქვს ჩაწერილი აი ამ წელს რა მოხდა ბრიტანეთში და ეს ანგლოსაქსონური ქრონიკები ასე ქვია ამ ჩანაწერებს მათ შორის დღემდე აი ყველა წელს ვიცით რა ხდებოდა ბრიტანეთში იმიტომ რომ ეს ხალხი აფასებს ისტორიას და ამ ისტორიის ანალიზს აფასებს და მაგალითებზე უნდა რომ ამით ჩვენი ქვეყნის ისტორია კიდე ვერ გაცდა ჩვენი ისტორიკოსები და ჩვენი ისტორიოგრაფია ვერ გაცდა რომ აი განაანალიზი ამ ყველაფრის რომ მოვიდა რუსი სალდატი მოკლა ოჯახი აი დაახლოებით ამ დონემდე გვაქვს ისტორიის ცოდნა დაყვანილი და ეს არის ყველაზე დიდი უბედურება რომ ჩვენ არ ვაფასებთ ჩვენი ისტორიის მნიშვნელოვანი მომენტებს და ამ ანალიზს სხვა შორის აი ისტორიაზე კი არა და ბრიტანეთზე რომ საუბრობთ თემასაც რომ დიდად არ გადაუხვიოთ მე მგონი საინტერესო იქნება მაყურებლისთვის რომ სწორედ ეხლა მიმდინარეობს სწორედ ბრიტანეთში საფრანგეთის უკრაინის და გერმანიის ლიდერები იმყოფებიან მომაღლეს ხელმძღვანელები აქ არ არის საუბარი მმართველებზე დელეგაციები და მიმდინარეობს მსჯელობა უკრაინის ომის შესაძლო დასრულებასთან დაკავშირებით თუმცა აი ამ შეხვედრამდე გავრცელდა დონალდ ტრამპის განცხადება რომელიც მინდა რომ ეს მაყურებელს მოვასწრებთ ცოტა სულ რაღაც ხმა და კი არა გადავიდეთ და შემდეგ შევაფასოთ მოდით მოვისმინოთ რა საცხადებს დონალდ ტრამპი ეს არის დღეს დილით გაკეთებული განცხადება ამერიკის პრეზიდენტის ველაპარაკებით ვლადიმერ პუტინს და ველაპარაკებით უკრაინელ ლიდერებს, მათ შორის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის. უნდა ვთქვა, რომ მისით ცოტა იმედგაცრუებული ვარ, რომ პრეზიდენტ ზელენსკის ჯერ ჩვენი წინადადება არ წაუკითხავს. თითქოს ეს რამდენიმე საათის წინ მოხდა. მის ხალხს ეს წინადადება მოსწონს, მაგრამ მას არა. რუსეთი თანახმაა. ჯერა რომ რუსეთი თანახმაა, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ რომ ზელენსკი თანახმაა. მის ხალხს მოსწონს, მაგრამ მას არ წაუკითხავს. მეგობრებო, ძალიან საინტერესო განცხადება მოვისმინეთ პრეზიდენტ ტრამპის ცოტნე შენთან მინდა გადმოვიდე ორი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც თქვა ჩემი აზრით ამ შემთხვევაში ტრამპმა და ორივეზე გავამახვილოთ ყურადღება. პირველი, მან რაც თქვა ჩვენ ვესაუბრებით უკრაინელ ლიდერებს, მათ შორის ზელენსკის. აი ამ სიტყვებით, ანუ ამ შემთხვევაში გამოდის რომ თურმე ზელენსკი არ არის ერთადერთი ლიდერი უკრაინაში პროცესების, მის გარდა კიდე არსებობენ სხვები, ვისთანაც ლაპარაკობს ამერიკის ადმინისტრაცია და მეორე რაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ უკრაინელ ხალხს მოსწონს ჩვენი შეთავაზება, მაგრამ ზელენსკია ამისი წინააღმდეგი. ანუ ამ შემთხვევაში უკვე ზელენსკი გამიჯნა უკრაინელი ხალხისგან და თქვა რომ ზელენსკი პრინციპში არ წარმოადგენს უკრაინელი ხალხის ნებას. რას უნდა ნიშნავდეს არჩევნების შეთავაზება ხომ არ არის არჩევნებს ღიად სავაზობენ მაგრამ მე მგონი ეს უკვე არჩევნების შეთავაზება კი აღარ არის ეს უკვე რეაღიარება რომ სხვა ლიდერი ჭირდება უკრაინას ეს არის სიგნალი ზელენსკისთვის შეიძლება ასე ვთქვათ ეს ყველაფერი სწორი აქცენტები დასვე აბსოლუტურად რომ აი მეწყურში მოხდა როდესაც დილით მოვისმინე როდესაც ის ახსენებს რომ ჩვენ ველაპარაკებით უკრაინელ ლიდერებს და მათ შორის ზელენსკისაც ხო ზელენსკი წყალი რომ შეუყენეს ეს ფაქტია წყალი შეუყენეს ჯერ ეს ერთი წყალი დიდი ხანია შეყენებული აქვს იმიტომ რომ ფრონტზე ვითარება არ არის უკრაინის სასარგებლოდ ეს გასაგებია უბრალოდ ამ ყველაფერს მოყვა ის რომ ზელენსკი ხო გვახსოვთ ჩვენ ერთი პერიოდი რაღაც 1 წლის წინ თუ 2 წლის წინ პარლამენტი არ დარჩენილა მსოფლიოსი სადაც ეს ზელენსკი არ გამოყავდა და სიტყვით არ მიმართავდა იქაურ დეპუტატებს ხო და ეს იყო რაღაცა ლიდერი მსოფლიო ლიდერი რომელიც რაღაც აი ბოროტებას აი სიკეთ ხო ჩვენთანაც ღვიძახ ხო რა თქმა უნდა დამჯდარი არ იყო უკვე ევროსაბჭოში ფეხზე იდგა ვაკრიტიკებდნენ რომ რატო არ იწვევენო ზელენსკის ჩვენს პარლამენტის გამოვიდა ეს იყო ადამიანი რომელიც რაღაც აი კეთილ სამყაროს ედგა სათავეში და თვითონ ებრძოდა ბოროტებას სამხედრო ხაკისფერი ფორმით არაფერი ეხა ბიჭაკები დადეს ხო და ებრძოდა ბოროტებას და ეს იყო სიმბოლო რაღაცა სიკეთისა და ბოროტებას შორის ბრძოლის და ამ ფიგურიდან ზელენსკი სულ რაღაც რამდენიმე თვეში
წელს ზელენსკი გადაიქცა ფიგურად რომელიც თავიდან ბოლომდე თუ თავიდან ყველამდე არის კორუფციაში ჩაფრული ხო ანუ ეგ ენერგეტიკის მინისტრი იქ მეორე მინისტრი რაღაცა ეკონომიკის თუ რომელიღაცა მინისტრი იყო კიდევ რომელსაც მოხსნა ზელენსკიმ მერე ამას მოყვა ერმაკი რომელიც იყო მისი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და რომელსაც წინამდელად საქმე არის აღზრული და ის კაცი თავგანწირვით ითხოვს რომ მე ამდენი ხანი ვითმენდიო თორე ფრონტზე მინდოდა წასვლა და ეხა ფრონტზე გამიშვით უნდა ვიომო ხო ანუ ეს ყველაფერი ეს ზელენსკის ამ ყველაფერს წყალი შეუყენეს და ამას ეხლა მოყვა ტრამპის მხრიდან მინიშნება რომ შეიძლება ანუ შენ არ ახარ უალტერნატივო უკრაინაში და მათ სხვა ლიდერი ჭირდებათ უკრაინას მაგას ნიშნავდა ეს განცხადება ჩემთვის ჩემთვის ნიშნავდა რომ ზელენსკის იმ გაგებით რომ თუ ზელენსკი არ მოაწერს ამ შეთანხმებას ხელს ამ შეთანხმებას ხელს თუ არ მოაწერს გამოიძებნება იქ ხალხი უკრაინაში ვინც შენ ჩაგანაცვლებს და ამ შეთანხმებას ხელს მოაწერს და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი თან ეხლა ეს როგორ წარმოგვიდგენია ან ტრამპს როგორ წარმოუდგენია როგორ არ ვიცი არ წაუკითხავს ეს შეთავაზება ცოტა ისე ჟღერს როგორ არ წაუკითხავს ანუ წაკითხული ხალხს უსვამს რომ ჩემს მიმართ უპატივცემულობას ამჟღავ უბრალოდ ის ამას არ თანხმდება და ამის პარალელურად ის იგივეს იმეორებს რომ პრეზიდენტი პუტინი მზად არის რომ მას აქვს სურვილი რომ ესომი დამთავრდეს ის მზად არის ამ შეთანხმებას ხელი მოაწეროს და შემდეგ ჩვენ ადრე თავიდან როდესაც დაიწყო ეს გახსოვს გადაცემა რო ქონდა ვისაუბრეთ ზუსტად ამაზე რომ რაც ტრამპმა გააკეთა პრინციპში მაშინვე აი ამ 28 პუნქტიანი შეთანხმების გავრცელების მომენტიდან ერთი რამ ფაქტი იყო და ცხადი იყო რომ ამ ეს შეთანხმება თუ ჩაიშლებოდა ეს ამ შეთანხმების ჩაშლა აღარ იქნებოდა რუსეთის კისერზე ხო ანუ პირველი შეთანხმება როდესაც იქ ზელენსკი იქ მიიყვანეს და პიჯაკებზე და ფორმებზე როდესაც გალანძღეს და იქ რაღაც ობსტრუქცია მოუწყვეს თეთრსახში ხო მაშინ საბოლოო ჯამში მაინც ისე გამოვიდა რომ თითქოს რუსეთი იყო აი ამ მოლაპარაკებების წინააღმდეგი ხო იქ რაღაცაზე არ თანხმდებოდა და ამიტომ ჩაიშალა ეს მოლაპარაკებები მაგრამ ერთი რამ ეხლა უკვე ფაქტია და თავიდან რომ ფაქტი იყო ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ მაშინ რომ ეხლა თუ ეს შეთანხმება ჩაიშლება ეს აღარ იქნება უკვე რუსეთის პასუხისმგებლობა ეს იქნება უკვე ზელენსკის პასუხისმგებლობა და იმ ხალხის პასუხისმგებლობა ვინც ზელენსკის უკან დგას ამ შემთხვევაში გულისხმობ სწორად ახსენე ხო ბრიტანეთში იმართება ეს შეხვედრა იქ არიან გერმანელები ფრანგები ბრიტანელები და უკრაინელები ხო აქედან გამომდინარე აი ამ პროცესში არის ჩაბმული გარდა დაუშვათ ზელენსკისა და მისი ინტერესისა არის ევროპული ინტერესის რაზეც უკვე ერთხელ ვისაუბრე რომ იქ არის ბრიტანეთი რომელსაც თავისი ინტერესია კონტინენტური ევროპის დასუსტების მიმართულებით და არის ის პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ამ შორის გერმანიის ხელისუფლება საფრანგეთის ხელისუფლება რომლებიც უბრალოდ დრო ჩამორჩნენ და არიან ისეთ სიტუაციაში საიდანაც გამოსვლას ვეღარ ახერხებენ გერმანია რამდენად ჩამორჩა დროს სხვა შორის მაგაზე ძალიან საინტერესო ვიდეო. კი ბატონო, ძალიან ჩამორჩა გერმანია დროს. ყოველ შემთხვევაში ის პოლიტიკური ისტაბლიშმენტი, რომელიც გერმანიას დღეს მართავს, ძალიან არის ისინი ცხოვრობენ ძველ სამყაროში, სხვა სამყაროში ცხოვრობენ. სამყარო, რომელიც დაინგრა ფაქტობრივად ამაზე ამერიკელი, ანუ უყურეთ როგორ დგას ეს საკითხი, რომ ერთპოლუსიანი მსოფლიო, რომლის ცენტრი იყო ამერიკის შეერთებული შტატები, ხო? რისი სიკეთითაც სარგებლობდა მათ შორის ევროკავშირიც, ხო, რა იყო ეს სიკეთე? უსაფრთხოების ქოლგა, ნატოს უსაფრთხოების ქოლგა, რომელიც ძირითადად ამერიკის შეერთებულ შტატებზე იდგა და რასაც ტრამპი ყოველთვის საუბრობს და ყოველთვის ახსენებს, რომ თქვენ მეტი უნდა დახარჯოთ იმისთვის, რომ თქვენი უსაფრთხოება იყოს დაცული თუ არა და მე არაფერში არ მჭირდება ნატო და დავშლი და არც მართლა არ ჭირდება ხა ამერიკას ნატო არ ჭირდება საკუთარი უსაფრთხოებისთვის, ხო? და აი ეს აი ამ უსაფრთხოების ქოლგის ქვეშ ევროკავშირი შექმნა რაღაცა იდეალური სამყარო, ჭარლებში იდეალური სამყარო, სადაც ნუ ბევრ სოფლიოს ძალიან დიდ ნაწილთან შედარებით იყო სოციალური სამოთხე, ასე რომ ვთქვათ, იქ ჯანდაცვის, განათლების, სოციალური ყოფის მხრივ, განათლების მიმართულებით განსაკუთრებით, ხო? ანუ ევროპელ მოსახლეობას ჰქონდა ყველაფერი, მაგრამ ეს ხდებოდა სხვების ხარჯზე, ეს ხდებოდა ამერიკული ქოლგის ხარჯზე, ნატოს სახით, ეს ხდებოდა იქ რუსებთან იაფი ენერგორესურსების ხარჯზე, რომელიც სხვათა შორის აი ამ ომის მერე ჩრდილოეთ ნაკადი 2, რომელიც გერმანიაში უნდა გაზის იმპორტი უნდა განეხორციელებინა აფეთქდა რაღაც საეჭვო ვითარებაში, ხო? ამაში ხო ბრიტანელების ხელი ეწყო გასაგებია, ხო? და აი ამ ის ფონზე მათ გონიათ რომ ყოველაც იგივე სამყარო არსებობს, არა და ეს სამყარო აღარ არსებობს. ის ცენტრი, ვინც აი ამ სამყაროს გარანტი იყო, ვინც შექმნა ეს სამყარო, ერთპოლუსიანი სამყარო, ამერიკის შეერთებული შტატები, თვითონ იძახიან რომ ეს სამყარო დაიშალა. უბრალოდ ევროპელებმა ვერ გაიგეს. იმან რაგვარე შოლცი არ არის. მერცი, მაკრონი ვერ ხვდება რომ ან შეიძლება ხვდებიან ამ ყველაფერს იაზრებენ, რომ სხვა გზა არ აქვთ რომ თვითონ ეს ისტაბლიშმენტი, ეს პოლიტიკური
კლასი, რომელიც დღეს ევროპას მართავს, თუ ეს პოლიტიკური კლასი არ შეიცვალა, ევროპას არაფერი კარგი არ ელოდება. ერთ რამეს დავამატებ, უბრალოდ ამასთან დაკავშირებით. მით უმეტეს ტრამპის კომენტარო გავაკეთო, თუ შეიძლება ხო რომ ესე იგი, მოკლე კომენტარი ასეთი შეიძლება იყოს, რომ ტრამპისთვის უკვე ხაზგასმით არასერიოზული კაცია ზელენსკი. მას ქონია თქვა ასეთი მოქცევის მხრივ ვიზუალურად ვიზუალური ქცევითი მოდელი მათ აჩვენეს, როცა ეს ზელენსკი ჩავიდა. ამ საკითხი, მაგრამ იქ კიდე რაღაცა მაინც დაიტოვა ის რაღაც ბერკეტი, რომ მაინც გადამწყვეტი ფიგურაა ამ იმაში, რაც ტრამპს კი არა მთელ მსოფლიოს უნდა შედობაში, მაგრამ აი ამ განცხადებით მე მგონია, რომ უკვე საბოლოოდ ძალიან ეს აი არასერიოზულ კაცად და აი ზერელეთ შეხედა შეაფასა. რა თქმა უნდა, მეორე მხარეს დგას, რომ ის ამბობს კიდევაც რუსეთზე, ამბობს კიდევაც პუტინზე, არაერთხელ უკვე ხაზგასმით. თუმცა პუტინთანაც კრიტიკული მას ყოველთვის ქონია, მაგრამ არა აი ამ ტერმინოლოგიით, არა ასეთი სარკაზმით და რაზეა ლაპარაკი. აქ გამოყო, რომ ის არასერიოზული კაცია და ნუ პუტინი, რა თქმა უნდა, ფიქრობს გარდა იმისა, რომ ის უყურებს როგორც სერიოზულ ლიდერს, ასევე ფიქრობს და ის უყურებს, რომ მას სურს, რომ იმ მოლაპარაკებით დაამთავროს ეს ყველაფერი. ამას უბრალოდ ეხა ჩემთვის აი რაღაცა იცი დღევანდელ გადაცემაში ყველა გზას რომში მივყავართ არ გამოდის, ყველა გზას ინგლისისკენ მივყავართ, რაღაც ისე აეწყო. აქაც არის კიდე ჩემი განცხადება ეს არ არის თენგო და შენი და არ ცოტნესი. ჯეფრი საქსი, ძალიან ბევრი მკვლევარი, ამერიკელები, ევროპელები პირდაპირ ამბობენ, რომ ნათელია, რომ ზელენსკი არის ბრიტანული დაზვერვის და ამერიკული იმ ბაიდენის, ანუ იმ ადმინისტრაციის დაზვერვის მარიონეტი რა. ხო, და თუნდაც ჩვენ გავიხსენეთ. თუნდაც ჩვენ გავიხსენეთ, მაყურებელს ეს უნდა შევახსენოთ აუცილებლად. აი, გადაახვიეთ ხალხო ამის მასალა არსებობს. ზელენსკი ომს საერთოდ არ აპირებდა დაწყებას. გერმანია შეგუებული იყო, არ ვიცი მე, შოლცი რომ დაწყება, ყველა უბრალოდ ჯონსონი ჩაფრინდა. გასწოთა სიტუაცია იყო, არავინ არ ფიქრობდა, ყველა ფიქრობდა, რომ განცხადებას აკეთებდა შოლცი გამოდიოდა, ამბობდა, რომ რა ომი გერმანია ამისთვის ზათ არ არის. არ ვიცი მე, ყველა თელი სხვადასხვა ევროპული ქვეყნები ამას ამბობდნენ და ჯონსონი ჩაფრინდა, ზუსტად 1 საათში შეხვდა და გახსოვთ პირდაპირ ცეცხლიანითო თამაში დაიწყო რა. ამიტომ ვამბობ, ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით ინგლისელების თემას და ამ შემთხვევაში ჩვენ დაუბრუნდებით, ეხლა მე ვიცი შენ იგივე თქვა ევროპასაც ხო, ევროპასაც როგორ რაღაცა იცი? ჩვენ ადერ ერთხელ გადაცემაში მყავდა, ჩვენ მყავდა მერაბ რატიშვილი ჩართვით მოსკოვიდან და მან ახსენა ჩვენ ევროპაზე ვაბარდო, მე გერმანიაში ვიმყოფებოდი, მერაბი მოსკოვიდან ჩაერთო და ესეთ ძალიან საინტერესო გადაცემა მქონდა, გურამ ნიკოლაიშვილი იყო კიდე სტუდიაში და ზოგადად ევროპაზე ვლაპარაკეთ, ახალ დაწყებულია ომი და მერაბმა ახსენა ასეთი რამ თქვა, რომ გერმანიას დადებულია კანცლერ აქტი ესეთი, რომელიც ნუ ამერიკელები დღეს ამას ქვია, რომ კი ამერიკელების ეს არის რა, ანუ დოკუმენტია, მაგრამ დიახ ეს არის დიდი ბრიტანეთის და სწორედ იმ ასე ვთქვათ, რომ შევადაროთ ისტორიულად, ამერიკის შეერთებულ შტატებში გემით 10 კაცი ინგლისელი წავიდა და დაარსა ეს ქვეყანა, რომელსაც ქვია დღეს ეს. აი, სწორედ დიდი ბრიტანეთის კუდი კი არა. ანუ ძირიც ეს მისი ისტორიული, ეს მისი არ ვიცი, მუდმივი სურვილი რომ პატარა კუნძულს დაპყრობილი ქონდეს და დიდი იმპერია იყოს, სულ დაიშალოს, სულ ინდოეთი ყველა გათავისუფლდა, რამდენი ქვეყანა გათავისუფლდა, მაგრამ რამდენი არ გათავისუფლდა. დღეს ჩვენ ლაპარაკობთ ხანდახან მონობაზე და იმაზე ისე ვიხსენებ და შეიძლება ცენზურაც იყოს, არა გვერიოს, ხო? იმ დღეს ტოლსტოიზე ვთქვი, რომ მონათმფლობელი იყო, ჩვეულებრივ მდიდარი კაცი იყო და ლამის დავფიქრდი, რომ მეთქი ვიღაცამ არ მომდო შარი, რომ ხა რეებს იგონებს. ვაშინგტონიც ახლა ვინ იყო, ხო? როა იყო. მაგრამ დღეს ახლა შევხედოთ რა, კი ის გავლენები ტერიტორიულად, გეოგრაფიულად ის ტერიტორიები აღარ აქვს, თუმცა დღესაც ნომერ პირველი ფლოტი ეს არის ინგლისელების ფლოტი, ამერიკელებმა რაც აუნა ტექნიკო, ნუ პირველ მეორეზე გაყავთ ერთმანეთი და თუ გავხედავთ გავლენებს, შეხედე, აი დღესაც ამ უკრაინის ომში და ამ ზელენსკის უკანაც პირდაპირ ამას ჩვენ არ ვამბობ, ამერიკელი ყველა პოლიტიკოსი იქნება ეს თუ ძალიან სერიოზული მკვლევარი, აღარ ვამბობ არაფერს, მაგალითად ძალიან სერიოზული ანალიტიკოსია იოსებ კედმი, ხო? ებრაელი კაცი, რომელიც რუსეთში, რუსულ თავარ არხებზე გამოდის და აკრიტიკებს ძალიან ობიექტურად, იგივე როცა საუბარია სტალინის ეპოქასთან დაკავშირებით რუსებს, თუ როგორ ექცევიან საკუთარ ისტორიას და ასევე აკრიტიკებს ყველაფერს. ხო, ხა ესე არ არის, ესე არ ხდება. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენთვის მაინც მნიშვნელოვანია ჩვენგან რა უნდა, აი ამ პატარა კუნძულს
და ის თუ ევროპაში რა გავლენები აქვს და ეხა ისტორიული მაგალითები ამისი ვიცით თუ იმეს მტერიყოლია ჩვენ არ გვიბრძოლია არც ერთ ევროპულ ტერიტორიაზე ჩვენ გამოგადასარჩენად იმის კონსტანტინოპოლის დაცემის დროს როგორც დამცველებში ვიყავით ასევე თავდასხმელებშიც ვიყავით ნუ ეს ჩვენი რა ვქნათ ესეთი ბედიდან გამომდინარე რომ წასულები ხან ვინ როგორ მაგრამ ჩვენ ხო ჩვენით არაფერი ანუ თავს არ დავსხმევართ მით უმეტეს იმ ევროპას კი ბატონო იმ სამაგალითო ევროპას ერთხელ გავათავისუფლეთ ხო ერთხელ გავათავისუფლეთ ფაშიზმის მაგრამ ამაზე რა ვიცი ახლა რომ ჩვენ ფილმი გადავიღოთ საკუთარ ამბებზე სხვა ქვეყანაში და სხვა ხალხისთვის წარმოდგენები აქვს მიღებული არ ვიცი ალბათ ამაზე ის კი არა ჩვენი ჯერესკაცების ზეგლები და აგერ მეორე სამამულო ომის დროს ამაზე არ ლაპარაკობს ხალხი ეს ხო საერთოდ სიგიჟე არის ჩვენი დაავადება ჩემო მერაბ რომ ნებისმიერ ხალხს რო ქონოდა იმხელა აი ნებისმიერი სხვა ერის წარმომადგენელი რო ყოფილიყო მაგალითად იოსებ სტალინი რომელმაც ფაშიზმი დაამარცხა და სოფლიოს მართავდა ორი ქართველი ხო ფაქტიურად სტალინი და ბერიას პალაჟენია იყო სოფლიოში ესე უხეშად ვიტყვი წესრიგი დაამყარა სოფლიოზე ქართული წარმოშობის ქართველმა ხო ეხა ნებისმიერ სხვა ერს რო ასეთი წარმატება ქონოდა საერთაშორისო ასპარეზზე ეხა გასაგებია რა მითებს და რა ლეგენდებს რაც გააკეთეს ერთი იმდენს მიუმატებდნენ კიდე მაგრამ ჩვენ ვართ ქვეყანა რომელიც ამას მალავთ და იქ სტალინის ზეგლი არ უნდა კონდეს და იქ რაღაც ბერიას სახელის ხსენება უნდა იყოს რამის კრიმინალად გამოცხადებული სამწუხაროდ ესეთი ხალხი ვართ ნაცვლად იმისა რომ აი ნაპოლეონმა რა ნაკლები სისხლი დაღვა რა ნაპოლეონის ომებს შეეწირა მილიონობით ადამიანი ევროპის კონტინენტზე, მაგრამ მიდი იხადა რომელიმე ფრანგს უხარი რომ ნაპოლეონზე ცუდი. თან ყველაზე სასწაული რა არის, რამდენი ომი წააგო, მაგრამ რომელი ომი ითვლება წაგებულად არა. გამოდიოდა ყოველთვის დამარცხებული ომი არა, არა და ეხა ნიჩია მაპატიე ტერმინი არა, ყაიმი ეხა ომში ცოტა ერთ, მაგრამ არა, ეს ერია ესეთი და რაღაცა სწორია, ანუ ეს პროპაგანდა სწორია და ჩვენ საკუთარ დავსენი ვართ. 900 და რო შეუერთდა ეს გვაქვს აგდებული რა ვიცი სამწუხაროდ. უბრალოდ გამახსენა ეს სტალინი ახსენე და კიდე ერთხელ კოტე მიქაძესთან ვიყავით სახში მე და თემურ მამასახელეს და კამათი რაღაცაზე სიტყვა ლექსიკონზე წაკამათდნენ ანუ როგორი არა წაკამათე რა როგორი თქმის ქართულად ბატონო კოტემ გამოიტანა ლექსიკონი უზარმაზარი და მოდი აი ვნახოთ თუ აქ რა თემური და კამათობდნენ და უბრალოდ რო გადაშალა ხო ისე მკითხე მეთქი ეს ძველი აღარ არის ფაქტიურად ეს ლექსიკონი აღარ არსებობს მართლა სამწუხაროდ არ არსებობს და აი რაღაც ბოლო წიგნად შეიძლება ითქვას რომ აი ძალიან მცირედიაო და უბრალოდ რო შლიდა მითხრა რომ არ ვიცი მართლა არ ვიცოდი რა მითხრა რომ 51 წელს არის დაწყება ესა სტალინის დამსახურებაა რომ და 20-მდე უდიდესი გამოჩენილი პიროვნება ჩვენი ქართველი იღებდა მონაწილეობას შეკრება ეს ხალხი უთხრა დაავალა თხოვა რომ შექმნი ქართული სიტყვათა ლექსიკონი და საოცარი მინაწერი აქვს მე ჩვენ გვაქვს გაკეთებული ეს და აი სტალინს რა უწერია ქართულ ენაზე და გრამატიკას და ზოგადად და ეხლა აი ვიღაცისთვის შეიძლება ეს იყოს აი ეს ხო არის დამოკიდებულება უბრალოდ შეხო შეგვიძლია ეს ვთქვათ ეს ხო ჩვენია ეს ხო უნდა გიამაყებოდეს იმიტომ რომ დღეს თუ რამე არის შექმნილი რაც შენ თქვი რომ გაიხსენ ნეტა დაეწერა ნეტა მონასტრებში და ეს ყოფილიყო ჩანაწერები ხო რომ აი რა ვინ იყვნენ ქართველები მართლა რეალურად ვინ იყვნენ რა ისტორია და როგორ გაკეთებული და ევროპაზე თავდასხმა არ გაგვიხორციელებია ჩვენ ვალში არა ვართ არც საბოდიშო გვაქვს არაფერი ხა მაგათთან მით უმეტეს ხო რა გვაქვს მაგრამ როცა ჩვენზე არის ლაპარაკი ხო სამაგრო ჩვენ ვაინტერესებს ინგლისს ძალიან აინტერესებს შენთან ურთიერთობა ეხა არ მინდა მოვლენებს გადავახტე მაგრამ ინგლისს იმდენად აინტერესებს რომ ეხა ნუ რაც არ უნდა მოხდეს ეხა BBC-მ რაც გააკეთა და რა მდგომარეობაში დღეს მე ვარ ანუ ესე იგი ამ პატარა ქვეყანას მე მომწონს თუ არ მომწონს ჩემი ხელისუფლება ამ შემთხვევაში მე კი არ ვარ ან ვიღაცას მოწონს თუ არ მოწონს თავის ხელისუფლება ის რაც გაქვს არ გაძლევენ საშუალებას რომ იმ პირობებში იმ საზღვრებში თუნდაც იმ შენ თავისუფლებაში მოქცეულში რასაც არის როგორც ქვია რაც არის იმ გაჭირვებულია თუ არ არის გაჭირვებული არ გაძლევს საშუალებას უზარმაზარი სოფლიო გავლენების ქვეშ მყოფი რა ქვია ბრიტანეთი ანუ ეს საოცრებაა რა და ხა რატო არ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე როცა ხა ჩვენს ეხაც წერენ სოციალურ ქსელში რომ ნუ ეს ხომ ყველამ კარგად იცით ვინ არის რა არის აი ეხლა რა გინდა რო კითხოს რა უნდა გასაგებია რა უნდა ევროპისგან სულ უნდა ეს მაგრამ ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა უნდათ იგივე უნდათ მერაბ რაც უნდათ საუკუნის წინ რაც უნდათ ორი საუკუნის წინ აი ნაპოლეონი ვახსენეთ იმ დროს რაც უნდათ ევროპისგან იგივე უნდათ გერმანელებისგან და ასე შემდეგ გერმანია და აი იმჟამად ეს იყო პრუსია ხო მაგალითად ნაპოლეონის ომების დროს პრუსია და ბრიტანეთი მიუხედავად იმისა რომ იყვნენ ნაპოლეონის წინააღმდეგ მოკავშირეები
მას შემდეგ რაც ნაპოლეონი დამარცხდა და შედგა ის ვენის კონგრესი, რომელმაც შემდეგ უკვე დაადგინა ფაქტურად შექმნა წესრიგი, რომელიც 100 წელი შემდეგ აღარ დარღვეულა ევროპაში და პირველი მსოფლიო ომი გახდა მერე აი ამ წესრიგის შემცვლელი, მაგრამ მაშინაც კი ერთ მხარეს იდგნენ, ერთად დაამარცხეს ნაპოლეონი, მაგრამ ვენის კონგრესზე ბრიტანეთი იყო მთავარი მოწინააღმდეგე, რომ პრუსიას რამე დამატებით მიეღო ამ ყველაფერში და კი ბატონო და ეს იყო ზუსტად აი ტალერანის არ ვიცი გენიამ ზუსტად ეს გამოიყენა დამარცხებული მხარის ასე ვთქვათ დიპლომატი, რომელიც ვენის კონგრესზე წარმოადგენდა საფრანგეთს, დამარცხებულ საფრანგეთს მან მოახერხა რომ საფრანგეთი დატოვა იმ საზღვრებში, რა საზღვრებშიც ის იყო ბურბონების მმართველობის დროს, ზუსტად ამის ხარჯზე რომ გამოიყენა ბრიტანელების ინტერესი გერმანიის წინააღმდეგ, ისინი დაარწმუნა ბრიტანელები რომ ეხლა თქვენ თუ საფრანგეთს დაშლით, ამით გაძლიერდება გერმანია, ანუ პრუსია, რაც საბოლოო ჯამში ნიშნავს რუსეთის გავლენების გაძლიერებას ევროპაზე და ეს რომ არ მოხდეს, ამიტომ ჯობია რომ საფრანგეთი შევინარჩუნოთ იმ ფარგლებში, რა ფარგლებშიც არის. ანუ ეს კონტექსტები რატო საუბრობთ ეხლა ჩვენ ამ ისტორიულ მათ შორის ნიუანსებზე, რომ დღესაც ძალიან აქტუალურია. დღესაც ბრიტანეთის, რა თქმა უნდა, და მე ალბათ შეიძლება ცოტა ხმამაღალი განცხადებაც იყოს, მაგრამ მე როგორც ვხედავ ამ პროცესს, დღეს ბრიტანეთისთვის არის ბოლო შანსი, რომ აღადგინოს იმპერია. შეიძლება ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ აი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რაც დაკარგა ბრიტანეთმა იმპერია დაკარგა და დაკარგა კოლონიები, დაკარგა გავლენები მსოფლიოზე, აი დღეს თუ ეს წესრიგი იცვლება, ბრიტანეთს აქვს ალბათ ბოლო შანსი, რომ კვლავ რაღაც გავლენები მოიპოვოს და განიმტკიცოს გავლენები იმ ფორმით, რომ ეხლა შეიძლება ის იმპერია ვეღარ აღდგეს, მაგრამ პრეტენზია ამისი რა თქმა უნდა ბრიტანელებს აქვთ და რა თქმა უნდა მათ ექნებათ. მე შეგახსენებთ, რომ კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი იმპერია რაც შექმნილა დედამიწაზე, ეს იყო სწორედ აი ამ პატარა კუნძულის ბრიტანეთის იმპერია, ყველაზე დიდი ტერიტორიულად მათ შორის. მონღოლების იმპერია არის კონტინენტური ყველაზე დიდი იმპერია, რაც კი ყოფილა, მაგრამ აი სოფლიოში ყველაზე დიდი ტერიტორიები ყოველთვის ქონდა ბრიტანეთის იმპერიას. ხანგრძლივობითაც ყველაზე დიდი. ხანგრძლივობითაც ყველაზე დიდი, აი 600 კიდევ უფრო დიდი ხანი არსებობდა. 1960-იან წლებამდე არსებობდა რა თქმა უნდა და სანამ შემდეგ მეორე მსოფლიო ომის მერე არ დაიშალა ოფიციალურად, ის არსებობდა და ეს ამბიცია თუ ბრიტანელებს დღეს ექნებათ და ალბათ კიდევ მრავალი საუკუნის განმავლობაში ექნებათ, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. მე მინდოდა სხვა შორის ქონდა რაღაც ტიპის ვიდეოები მომზადებული მათ შორის ევროპაში მიმდინარე პროცესებზე. კი ბატონო, გაუშვა ჩვენ და შემდეგ კი ბატონო, მაშინ მოდი გაუშვა. კი ბატონო, გაუშვა და ჩვენ რაღაც საინტერესო განცხადება გააკეთა ტელევიზიაზე. ევროპაზე ვსაუბრობთ და ევროპა არ არის ერთგვაროვანი ამ ხრივას, რა თქმა უნდა, იქ არის ვიქტორ ორბანი, რომელიც განსხვავებულად უყურებს, ნუ სხვა ლიდერებთან ერთად, ფიცოსთან ერთად და ასე შემდეგ, განსხვავებულად უყურებს ევროპის მომავალს და ის აკეთებს საკმაოდ შემაშფოთებელ განცხადებას ევროპის მილიტარიზაციასთან დაკავშირებით, თუ შეიძლება მოვისმინოთ ეს განცხადება. ჩვენ შესაძლოა ომში ჩაგვთონ. ეს ომი შორს არა მხოლოდ ფიზიკურად, არამედ პოლიტიკურადაც. ევროკავშირის ლიდერებმა გადაწყვიტეს, რომ ევროპა ომში წავა და რომ 2030 წლამდე ომისთვის მზად უნდა ვიყოთ. ომის თავიდან აცილებისთვის ჩვენ ძალა გვჭირდება, ამიტომაც გვინდა უნგრეთის გაძლიერება, როგორც ეკონომიკურად, ისე პოლიტიკურად. ყურადღება უნდა მივაქციოთ ისტორიას, ვისწავლოთ და თუ 2030 წლისთვის ევროპა მართლა ჩაერთვება ომში, უნდა შევძლოთ მისგან თავის შეკავება. 2026 წლის არჩევნები ომამდე ბოლო არჩევნები იქნება და ჩვენმა მომავალმა მთავრობამ უნდა გადაგვარჩინოს და თუ ის პრობრიუსელური იქნება, მაშინ ომში ჩაგვთავენ და განზე დარჩენის შანსი არ გვექნება. ეხლა როგორც ხედავთ, უნგრეთისთვისაც აღარ არის უცხო ის რიტორიკა, რომ ბრიუსელი ახლოს თავს ომს და ამ შემთხვევაში იმედია ჩვენი ლიბერალები ეხლა ამასაც რაღაც აკაცუკები არ დაუწყებენ იგივეს, რაც აგრო იციან ხოლმე, რომ აი თურმე ომში გვთავენ და ეს არის მიტი. აი უნგრეთიც საუბრობს ამ ყველაფერზე და უნგრეთისთვისაც ეს დღეს გახდა აქტუალური და ის რომ ორბანის სიტყვები არ არის ჰაერიდან მოტანილი, ამის საილუსტრაციოდ მე მინდა კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ვიდეო გაჩვენოთ ამჯერად გერმანიიდან, სადაც უკვე საუბარი მიდის იძულებით გაწვევაზე, თუ როგორ ქვია, არა ნებაყოფლობით, არამედ სავალდებულო გაწვევის აღდგენის წესზე. თუ შეიძლება ეს გაუშვათ. სამხედრო სამსახური რჩება ნებაყოფლობითი და ასეთად დარჩება, თუ ყველაფერი კარგად წარიმართება და იმედია ასეც იქნება. თუმცა დიახ, თუ ეს საკმარისი არ იქნა და საფრთხის შემცველი სიტუაცია გაგრძელდება, იგივე გზით ან უარესით ჩვენ არ დაგვრჩება სხვა არჩევანი, გარდა იმისა, რომ წარვადგინოთ სავალდებულო სამხედრო სამსახური. ეს იმისთვის, რომ დავიცვათ ქვეყანა. ეს კი გულისხმობს როგორც ქალებს, ისე კაცებს. ჩვენი შეიარაღებული ძალები იცავენ მათაც, ვინც ახლა ამას ეწინააღმდეგება. ჩვენ ფედერალური მთავრობისა და პოლიტიკური პარტიის ლიდერები მხარს ვუჭერთ ამ ინიციატივას. ამ პასუხისმგებლობას ჩვენს თავზე ვიღებთ არა სიხარულით, ან ენთუზიაზმით, არამედ კონკრეტული რწმენით. გალბატონებო და ბატონებო, ეს ქვეყანა და ეს დემოკრატია იმსახურებს ამას.
როგორც ხედავთ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჯერჯერობით გერმანიაში რჩება ნებაყოფლობითი სამხედრო სამსახური, თუმცა როგორც აუბრობს ამ შემთხვევაში გერმანიის თავდაცვის მინისტრი, ისინი მათ მზად აქვთ უკვე კანონპროექტი და ამას აქვს მხარდაჭერა როგორც პოლიტიკური პარტიებიდან, ისე ქვეყნის ადმინისტრაციისგან, რომ ეს გახდეს სავალდებულო გაწვევა გერმანიაში და აქ ლაპარაკი არ არის მხოლოდ მამაკაცებზეო, ლაპარაკი არის მათ შორის ქალებზეცო და ეს ძვირფასი გენდერული თანასწორობის პოლიტიკა ეხლა გახდება აქტუალური გერმანელებისთვის, როდესაც მათ შორის ქალებსაც მოუწევთ სავალდებულო სამსახურის გავლა, თუ კი ეს გამართლა, რასაც ამ შემთხვევაში გერმანიის თავდაცვის რაზეც ამ შემთხვევაში გერმანიის თავდაცვის მინისტრს აქვს აქცენტი. სწორედ ეს არის საომარი რიტორიკა, რასაც მათ შორის ორბანიც ეხება და ამბობს, რომ ემზადება ევროპა ომისთვის. აქ კიდევ უამრავი სხვა ნიუსი არის, მაგალითად იგივე გერმანიამ პოლონეთში განალაგა ეხა 4 ავიაგამანადგურებელი ნატოს ფლანგის გასაძლიერებლად თუ სხვა ასეთი არგუმენტებით და ნელ-ნელა ჩვენ ხედავთ, რომ ხდება ევროპის შეიარაღება, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ მოხდეს რუსეთთან შეტაკება, თორე ხა მეტი ვის უნდა ეომოს რაღაც არ ამგონია, რომ ავსტრალიისთვის ომის გამოცხადებას აპირებდეს ევროპის კონტინენტი. რუსეთის წინააღმდეგ საომრად ემზადება ევროპა, ძალიან სერიოზულად ემზადება, ამას ხედავენ ევროპაში ცალკეული პოლიტიკოსები და ისინი ცდილობენ ამ პროცესების შეჩერებას, მაგრამ რამდენად ეს მოხერხდება, მე აქვე მახსენდება პუტინის განცხადება ბოლო ზუსტად აი ამ საკითხზე, რომ ჩვენ არაზროს არ ვაპირებთ, რომ დავესხათ ევროპას თავს, მაგრამ თუ კი მათ ამის სურვილი აქვთ, ჩვენ ამისთვის დღესაც მზად ვართო. აი ზუსტად ეს განცხადება გააკეთა რუსეთის პრეზიდენტმა, რომელიც დღეს ვისთვის სამწუხაროდ თუ ეს ცალკე საკითხია, მაგრამ დღეს ის არის გამარჯვებულ პოზიციაში და ის საუბრობს ესე, გინდათ ჩვენთან ომი, კი ბატონო, ჩვენ ამისთვის დღესაც მზად ვართ. ამ დროს გერმანია იწყებს რაღაც საყოველთაო გაწვევაზე საუბარს. არ ვიცი სადამდე მიდის, არის ბოლა, მაგრამ კაი არაფერი მომდის თავში. ლიბერალებს რო ვკითხოთო, ჩვენ ლიბერალებსო, მაგათვის ხო ის არის და აეროპორტში ვიყავე რა, ტრამვას წინათ და ერთი ესეთი რა, ცოტათი გადაცდენილი გზას გადაცდენილი ლიბერალი შემხვდა და მიფრინავდა ესეთი მიმართულებით, რომ მეთქი რატო არ დაფრინავ მეთქი იქიდან, უფრო იაფია თქო რა, ანუ თან წუწუნებდა რა ძვირი მიჯდებაო რაღაც. რატო არ დაფრინავ მეთქი, ვიზი არის წადი მეთქი ქუთაისიდან, მეთქი იაფია თან ბარგი არ ქონდა არაფერი რა და წადი მეთქი რა და არაო კაცო არ მინდა რუსული კომპანიაო და თავიდან ვერ დავაკვირე, ვერ მოვიდგინე. რუსული კომპანია ვიცი რომ რუსეთში კი არის ხო ქუთაისი ასრულებს იგივე, მაგრამ როგორ არის მეთქი რუსული მეთქი? ეგო ხო ორბანის არის ხო უნგრული ხო არის და ორბანი მისთვის ანუ რადგან ეხო რუსებს ანუ ხო წარმოგიდგერიათ ეხა ძალიან ძნელია რომ ჩვენ ამას მე იმედი მაქვს რომ ჩვენი ხელისუფლება მე იმედი მაქვს რომ ამას არ უყურებენ ეგ არა ისინი ხო საერთოდ ყველაფერს უყურებენ რაც მათ ჭირდებათ ოღონ ისე ესმით როგორც მათ ხო სხვა პრიზმა არა აქვთ არა ეს თქვა ნახავთ 30 წამს და ეხა შეიძლება ეს ამბავი მოყვეს რომ აი აზია არის გამაკრიტიკა რაში ვარ და ხო ეგრეა თავისიანად მოუყვება რა რომ ორბანი რადგან რა მეთქვა ზვირს სიხდის მაგრამ რუსული ავიაკომპანიით მაინც არ დაფრინდა ეგ არის პატრიოტიზმი აი ეგ არის გერმანიის პრობლემა უდიდესია და კიდე ერთხელ ვამბობ და სულ ვამბობთ ამას ჩვენ ეთერში რომ ეს გერმანია ესეთი ერი რომელიც არ ვიცი მე რამდენად უნდა დადგეს ფეხზე და ეხა ნათელია სხვა შორის ეხა დღეს იყო ინფორმაცია რომ ფრიდრიხას მერცს ხო რომელიღაც ჟურნალმა თუ რაღაც პროტესტი მოუწყვეს და მოკლედ რაღაცაში ცილი დასამეს არ ვიცი რაღაც არ ზუსტად არ ვიცი რაში და ესე იგი მან შეიტანა მან დაიქირავა ადვოკატები და უჩივის ეხა ამ ჯგუფს და საინტერესო რა არის რომ გერმანიის კანონმდებლობით თუ პრეზიდენტი ან კანცლერი მაგალითად რაიმე საჩივარ შეაგდა ეს მოიგებს ის მთლიანად შედის ბიუჯეტში ანუ ვალდებული ხარო შენი მოგებული ანუ პროცესზე დაკისრებული მორალური თუ ფიზიკური თუ რაც არ უნდა იყოს ანუ აღებული ზარასაც აიღებ 100% შედის ბიუჯეტში გერმანიის მთავრობის და ბატონმა მერცმა 50% ჩემთვის მინდაო რომ დავიტოვო და ამაზე სხვა შორის გააკრიტიკეს და სერიოზული ანუ ჟურნალისტებმა ეს ნიუსის სკანდალია რომ ხო წარმოგიდგენია ხა ნუ კრიზისია ევროპაში რა ხნას კრიზისია ხო ალბათ აგიტოა კრიზისი რა რომ ხელფასას ვერ იღებს მეგობრებო მინდა რომ ერთი გადავიდეთ საქართველოს თემატიკაზეც და ისევ ინგლისელებს დაგვიმატოს 10-15 წუთი ალბათ ამ თემის მიმოხილვისთვის, იმიტომ რომ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენი ქვეყნისთვის არის სწორედ ეს საკითხი, რაც მინდა ახლა გაგაცნოთ. ეს არის აზერბაიჯანული მედიის მიერ გამოქვეყნებული სტატია, სადაც ისინი ამბობენ, რომ
თბილისი ბაქოს მოთმინებას ცდის. აი ამ სათაურით გამოქვეყნდა სტატია და საქართველოს მიდის მსოფლიოს წინააღმდეგ. ამას აქვეყნებს აზერბაიჯანული მედია და ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს ეს რას ნიშნავს. ეს არ არის ოფიციალური განცხადება რომელიმე ოფიციალური პირის, მაგრამ ჩვენ ხო კარგად უცხების. კი ბატონო, ან უცხების, მაგრამ ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ როდესაც სამთავრობო მედია ხელისუფლებასთან დაახლოებული მედია აქვეყნებს რაღაცა ტიპის განცხადებას, ეს შეუძლებელია რომ ხდებოდეს სამთავრობო ასე ვთქვათ, სანქციის გარეშე. და რაც ყველაზე მთავარი ამ სტატიაში არის მიმოხილული ისეთი ტიპის დეტალები, რაც შეუძლებელია მედია საშუალებას ჰქონდეს, მას რომ არ ჰქონდეს წვდომა სამთავრობო არხებს. როგორც აზერბაიჯანული მედია აცხადებს, ბოლო თვეების განმავლობაში საქართველოსა, თბილისსა და ბაქოს შორის ურთიერთობები არის უკიდურესად გამწვავებული და დაძაბული. ამაში ადანაშაულებს აზერბაიჯანული მედია ქართულ მხარეს. პირველი ის აცხადებს, რომ საქართველოს-აზერბაიჯანის საზღვარზე არის შექმნილი ხელოვნური პრობლემები აზერბაიჯანელი გადამზიდავებისთვის და მათ თვეობით უწევთ შეჩერდნენ საბაჟო პროცედურების გასავლელად და ამას ხელს უწყობს ქართული მხარე ხელოვნურად ქმნის ამ ბარიერებს და მეორე, რაც ასევე ჩემი აზრით კიდევ უფრო მეტად და ალბათ მთავარი აზრი, რაც არის ამ სტატიის საქართველოს აზერბაიჯანულ მხარეს, აზერბაიჯანულ მედიას დადანაშაულებული ხავს სამშვიდობო პროცესის შეფერხებაში, რაც მიმდინარეობს ბაქოსა და ერევანს შორის. კერძოდ რაზეა საუბარი, რომ ბაქო და ერევანი ბოლო პერიოდში, როგორც იცით, ბევრ საკითხზე თანხმდებიან, მათ შორის შეთანხმდნენ და თანხმდებიან, აქვს სურვილი, რომ შეთანხმდნენ ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე, განახლებაზე თუ ხელახლა დაწყებაზე. და საუბარი არის ბაქოდან ერევანში ნავთობპროდუქტების ტრანზიტზე. ოღონდ ამ შემთხვევაში ერთადერთი გზა, რითიც სარკინიგზო გზა, რითიც ეს არის შესაძლებელი, პირდაპირი კავშირი არ არსებობს და არსებობს საქართველოს გავლით. ხოლო როგორც აზერბაიჯანული მედია წერს, მას შემდეგო რაც აზერბაიჯანულმა მხარემ მიმართა საქართველოს და სთხოვა სომხეთის მიმართულებით თვირთების გატარება, ქართულმა მხარემ მას შესთავაზა არანორმალურად დიდი ტარიფი. ეს არის დაახლოებით 40 ჯერ ძვირი ტარიფი, ვიდრე ეს არის საბაზრო ტარიფები და ამას მოყვა სწორედ აზერბაიჯანული მხარის გაღიზიანება. ისინი ამბობენ, რომ როდესაც საქართველოს უჭირდა და საქართველოს იყო ძალიან მოწყვლადი, ჩვენ გვქონდა იმისი შესაძლებლობა, რომ ქართველებისთვის ასე ვთქვათ, წაქცეულზე წიხლი დაგვეჭირა თუ ვიტყვით უტრირებულად, მაგრამ აზერბაიჯანმა ეს არ გააკეთა და ჩვენ პარტნიორობის გზა ავირჩიეთ, ხოლო დღეს საქართველოს არისო ერთ-ერთი მთავარი ხელის შემშლელი რეგიონის აი ამ ახალი სამშვიდობო არქიტექტურის მშენებლობაში და რაც ყველაზე უფრო გამაღიზიანებელი იყო ჩემთვის, აქ მოდის ძალიან ისეთი არც თუ ისე შეფარული მუქარა პირდაპირ თბილისის მისამართით, რომ ეს არ დარჩება უპასუხოდ და გვახსენებს აზერბაიჯანული მხარე, რომ აზერბაიჯანს თურმე ძალიან დიდი წვლილი აქვს ქართულ ეკონომიკაში, დიდი წილი აქვს, წლების განმავლობაში ახორციელებდა სტაბილურად ინვესტიციებს და არ ექნება თბილისი იმისი ფუფუნება, რომ აზერბაიჯანის ინტერესები არ გაითვალისწინოს საკუთარ გადაწყვეტილებებშიო. ეს არის პირველი ისეთი მუქარი შემცველი სტატია, რაც ჩვენ მოვისმინეთ აზერბაიჯანული მხრიდან, თუმცა აი მე მახსენდება ცოტნე, სულ რაღაც 2 თვით ადრე, აი ამ სტუდიაში, სწორედ ჩვენს გადაცემაში ჩვენ გვქონდა საუბარი ქართულ-აზერბაიჯანულ ურთიერთობებზე, როდესაც ჩვენ გამოვთქვით ის ვარაუდი, რომ სომხეთთან და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო პროცესი საქართველოს და ზანგეზურის მონაკვეთზე რო იყო ლაპარაკი, ეს არის პროექტები, რომლებიც საქართველოს უკარგავს თავის მნიშვნელობას კავკასიაში და აზერბაიჯანული და სომხური მხარე აღარ იქნება იმდენად დამოკიდებული საქართველოზე. ჩვენ ველოდებოდით და გამოვთქვით ვარაუდი მათ შორის იმაზე, რომ დაიწყებოდა ნელ-ნელა ურთიერთობების გამწვავება აზერბაიჯანულ მხარესთან, რაც გამოიწვევდა, რაც სამწუხაროდ ჩვენი ვარაუდით შემდგომში გამოიწვევდა გარკვეულ პრობლემებს თბილისსა და ბაქოს შორის. მე დღეს ეს სტატია რო წავიკითხე, ჩემთვის ეს არის პირველი სიმპტომი ამ ყველაფრისთვის. საინტერესოა რომ უპასუხა ამ ყველაფერს საქართველოს ხელისუფლებამაც და დღეს გავრცელდა ირაკლი კობახიძის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ აზერბაიჯანულ ტვირთებს ერთჯერადად საქართველოს უფასოდ გაატარებსო ყოველგვარი ტარიფის გარეშეო და ცოტა არ იყოს ეს გაუგებარია ჩემთვის. ნავიც კიდაც იმერჯერადად რატო უნდა მოხდეს უფასოდ გატარება, ან რატო უნდა მოხდეს რაღაც გაუაზრებელი ტარიფების შეფასება. ეს ხო არის ესეთი ეკონომიკური პროცესი, რომელშიც საქართველოს შეუძლია სარგებელიც ნახოს, ჩაერთოს, გასაგებია რომ ხა შეიძლება ჩვენი მონოპოლიის დაკარგვა არ ვიცი, ამ შემთხვევაში ეს იყოს გარდაუვალი პროცესი და თუ მართლა დაალაგდნენ სომხები და აზერბაიჯანელები საქართველოს საჭიროება მათ არ დაინახონ, მაგრამ არ მესმის საქართველოს ხელისუფლება ამ შემთხვევაში რატო ინარჩუნებს ესე ცოტა არ იყოს შერბილებულ და დასუსტებულ პოზიციებს. საინტერესოა შენი აზრი მოვისმინოთ, რასთან გვაქვს საქმე, ხომ არ არის ეს ის შემთხვევა, როდესაც
უკვე გამარჯვებებით, ბოლო პერიოდში მიმდინარე პროცესებით, მადა გახსნილი აზერბაიჯანი, ბაქო ცდილობს უკვე გარკვეული საკუთარი ინტერესების თავს-მოხვევას, არა მხოლოდ სომხეთისთვის, არამედ უკვე საქართველოსთვისაც. კი ბატონო, მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ არ მგონია, რომ ეს რაღაცა უკან დახევითი პოზიცია იყოს, მთავრობის პოზიცია, ის რომ დაუშვათ ჩვენ გვაქვს რაღაც სტრატეგიული მეგობრობა, ისტორიული მეზობლობა აზერბაიჯანთან, სომხეთის სახელმწიფოსთან და აი ამ მეგობრობის ხათრით, ასე ვთქვათ, მარტივად თუ ვიტყვით, ერთხელ გავატარებთ ამ ტვირთს უფასოდო, მაგრამ პოზიცია რო უკან დახევითი პოზიცია რო რაღაცა იმ პირობებზე დაუშვათ, ესეც ცოტა ისეთი ღრმა ანალიზის საკითხია, უფრო კარგი დეტალურად არის ამ საკითხის გაცნობა აუცილებელი თუ რა არის კონკრეტულად რა სიტყვა აზერბაიჯანი ან საქართველო ისეც რაც ამ უკმაყოფილებას წარმოშობს, მაგრამ არ მგონია მხოლოდ აქ რაღაცა ტარიფებთან იყოს დაკავშირებული რაღაცა. ხო, რაღაცები უფრო მნიშვნელოვანი პროცესები ვითარდება ალბათ, თუმცა უკან დახევით არ მგონია ეს უკან დახევითი პოზიცია იყოს, ეს ერთი. მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი სტატიაში იყო, რომ საქართველო მიდის მსოფლიოს წინააღმდეგ, ხო, რაღაცა ეგეთი სათაური ქონდა. გახსოვთ ჩვენი ეკონომიკის მინისტრი რო იყო აზერბაიჯანში ვიზიტი და ალიევს რომ მსოფლიო დონის პოლიტიკოსი დაარქვა. დაახლოებით იმ მსოფლიოზე არის ალბათ საუბარი და ალიევი მსოფლიო დონის პოლიტიკოსია. მოდით ესე და საზღვარს ეს კიდევ ერთი რაღაცა მნიშვნელოვანი დეტალი საზღვარს რაც შეეხება, ხო, იქ რაღაცა მებაჟე პრობლემის ქვია. სასაზღვრო კონტროლთან დაკავშირებით, აი გავაზუსტებ აქ რას იძახიან, აი ეს იყო კიდე შეურაცხყოფელი რომ ქართველებსო არ ვიცითო ნება არა აქო თუ უბრალოდ არ შეუძლიათო ამ ყველაფრის ეფექტურად გაკეთებაო და დამჭა შთაბეჭდილება რომ აი შემდეგი წინადადება უნდა იყოს თქვენ თუ ვერ აკეთებთ კაცო მოგვიშვი ჩვენ გავაკეთებთ მან ჩვენ გავაკონტროლებთ თქვენ საზღვარს. აზერბაიჯანულ მხარეს პანდემიიდან მოყოლებული ცალმხრივად დაკეტილი აქვს საკუთარი საზღვარი, სახმელეთო საზღვარი და ქართულ მოსახლეობას, საქართველოს მოქალაქეს თუ რაღაცა ადამიანს რომელიც საქართველოს იცნობს სახმელეთო გზით უნდა და აზერბაიჯანში გადასვლა მე-13 თუ მე-4 წელი ამას ვერ ახერხებს და უნდა ისარგებლოს საჰაერო მიმოშვრით. ხო, აქედან გამომდინარე, ხა საზღვრებზე და საზღვრის დაკეტვაზე თუ მიდის საუბარი, ეს აზერბაიჯანული მხარის კისერზეა თავიდან ბოლომდე ეს ერთი და მეორე ჩვენ მაინც ბრიტანელებს უნდა დაუბრუნდეთ და მოდი ესე შემოვიყვან მე ამ თემას, აი მე რა მახსენა ყირიმის ომი. ხო, რუსების ომი თურქებთან და გვახსოვს ვინ იდგა მაშინ ამ თურქების უკან, ხო? ძალიან კარგად ესენი იყვნენ ბრიტანელები, ხო? ეს ხდებოდა 200 წლის წინ, ხო, დაახლოებით და კავკასიაში მიმდინარე ეს პროცესები ხო, მათ შორის აზერბაიჯანის ეს რაღაცა როგორც შენ ახსენე იმ გამარჯვების ფონზე, ყარაბაღში გამარჯვების ფონზე ალიევი რომ პუტინს გაეჭიმა იქ რაღაცა ბოდიშების მოხდა მოთხოვა, იქ ვიღაცები დაიჭირა იქ სპუტნიკის თუ რაღაცა რუსული ტელეკომპანიის თუ რაღაცა თანამშრომლები დაიჭირა და იქ დამამცირებელი მომხრობა იყო გვახსოვს იქ თავები დაახლის დაატარებდნენ რაღაცნაირად, ხო? ნაცემები იყვნენ. კი, თან ნაცემები იყვნენ. ხო, ანუ ეს მათი აზერბაიჯანის ეს რაღაცა გაჭიმვა რუსეთის წინაშე, ხო? ეს ხო კარგად ხვდებით, რომ ეს ალიევის თავში დაბადებული იდეა არ არის და ალიევი კარგად ხვდება, რომ ეხლა სად აზერბაიჯანი და სად რუსეთი, ხო? თავისი მასშტაბებით, იგივე სამხედრო ყველანაირი მასშტაბით, ხო? ისიც ფაქტია, რომ ის ამ კუთხით ზურგამაგრებულია თურქეთისგან და ერდოღანის მხრიდან. აი ვინ უმაგრებს ერდოღანს ზურგს და ვინ უმაგრებს თურქეთის სახელმწიფოს ზურგს. აი ეგ არის მნიშვნელოვანი და აქ მე ისევ შემიძლია ვთქვა, რომ ანკაც როგორც ისტორიულად დიდი ალბათობით თურქული სახელმწიფოს უკან დგას ბრიტანეთი და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი რაღაცა. აი ჩვენ როდესაც საუბრობთ, მე ვახსენე ამერიკის უსაფრთხოების სტრატეგია, სადაც ჩვენ ხო ვთქვით და ამერიკელებიც ამაზე პრინციპში თანახმარიან, რომ ისინი ამბობენ, რომ ერთპოლარული მსოფლიო დაინგრა, აღარ არსებობს და უღებულობთ რაღაცა მრავალპოლარულ სამყაროს, სადაც რამდენიმე მოთამაშე იქნებიან, მათი გავლენის სფეროები იქნება და გავლენის ზონები, მაგრამ აი ამ გავლენის ზონების მოსაპოვებლად ეხლა მიდის და უკვე დაიწყო გააფთრებული ბრძოლა და როგორ უყურებენ ამას ამერიკელები მათ შორის და ალბათ ამაში ბრიტანელები და ამერიკელები შეიძლება ერთაზე იყვნენ და რავს გულისხმობ.
ამერიკულ სტრატეგიაში, უსაფრთხოების სტრატეგიაში პირდაპირ წერია, რომ დაუშვათ თუ ისინი უშუალოდ დაუშვათ კავკასიაში რაღაცა NGO-ებით, რაღაცა არასამთავრობო როგორც ადრე მუშაობდნენ, ამ მოქმედების აი ამ მეთოდზე უარსაბობენ, სამაგიეროდ მოქმედების სხვა მეთოდს ირჩევენ. რა არის სხვა მეთოდი? კონკრეტული რეგიონი, დაუშვათ, ამ შემთხვევაში კავკასია, უნდა იქნას მიმაგრებული ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე დიდ მოკავშირეს, ყველაზე ახლო მოკავშირეს ამ რეგიონში და აი ამ მოკავშირის გამოყენებით უნდა მოხდეს აი ამ რეგიონის კონტროლი. ამ შემთხვევაში თან უნდა გავიხსენოთ, რომ ეს ამერიკის ეს მოკავშირე, დაუშვათ, რომელსაც შეიძლება მიმაგრებული იყოს კავკასია, არის ნატოს წევრი ქვეყანა და არის მეორე არმია ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ნატოში თავისი რიცხოვნობით და ტექნიკურ სამხედრო შესაძლებლობებით, ხო? აქედან გამომდინარე, ეს შეიძლება იყოს ის პროცესი, იმ პროცესის დასაწყისი, როდესაც კი თითქოს ამერიკელები, ბრიტანელები აქ უშუალოდ არ არიან ჩართულები, არ ჩამოდიან აქციებზე, როგორც ეს ხო, ვიღაცები აქ რო ჩამოდიან აქციებზე რო დგებიან ხოლმე. ხო, ესე არ იქცევიან, უშუალოდ არ ჩამოდიან. თუმცა ისინი აქ თურქეთის ხელით მათ შორის, ხო, იწყებენ რაღაც ახალი პროცესების გაღვივებას და ეს პროცესი, მათ შორის ეს მე საბოლოოდ მინდა ეს ვთქვა, რომ ის პროცესი, რაც ახლა შეიძლება აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის ვითარდება და რასაც მე ასე ვთვლი და მე მგონი სწორიც არის, რომ ქართულმა ხელისუფლებამ ადეკვატურად უნდა უპასუხოს და ჩვენ არ უნდა დავუშვათ აქ, რომ რაღაცა საქართველოს გახდეს კერა დაძაბულობისა პირიქით ჩვენ ეხლა ისეთი დრო დგას ჯერაც არ არის საფრთხები გადავრული, ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად ავირიდოთ დაძაბულობა კავკასიის რეგიონში. ეს უნდა იყოს ნომერ პირველი ამოცანა დღეს ქართული სახელმწიფოსთვის, მაგრამ ერთი რამ და რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, საქართველოს მთავრობას საქართველოს ხელისუფლებას უნდა გქონდეს გააზრებული თუ რა პროცესები შეიძლება იწყებოდეს ახლა კავკასიაში თურქეთის, აზერბაიჯანის გამოყენებით ბრიტანელებისა და ამერიკელების ხელით და ამას ამ ყველაფრის განეიტრალებას და ამ ყველაფრის თვის წინააღმდეგობის გაწევას ჭირდება სრულიად ახალი მიდგომები, სრულიად ახალი პოლიტიკური მიმართულების შემოღება და იმედი მაქვს, რომ რაღაცა სიჯიუტიდან და გაბრაზების გარდა მთავრობა ფიქრობს და მუშაობს იმაზე, თუ როგორ უნდა დაუპირისპირდეს ამ ყველაფერს. და კიდევ ერთი ყველაზე მთავარია, ამ შემთხვევაში შენ მოკავშირეთ, ვის აიჩევ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ იმიტომ კი არა მართლა ისტორიის გაკვეთილი აქვს, ან ჩვენ ვის რა უნდა ვასწავლოთ, ხო? გვიყურებს და გვისმენს საზოგადოების ისეთ ნაწილი, რომელსაც საინტერესებს და იცის ეს. ჩვენ პირიქით სტუმრები როცა მოდიან, მათ ვეკითხები, თორე ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ჩვენ რატო ვახსენებთ თუ ინგლისელების მიერ და ყოველთვის მათი თვალთახედვის მიღმა არასოდეს უარჩება, არ დარჩა ისტორიას ვიხსენებთ რუსეთი თუ ვინმესთან იყო დაპირისპირებული, ეს იყო თურქეთი და ვისი როლი იყო იქა და ეხლა მოდი გავიხსენოთ ეხლა ყველაფერს თავი დავანებოთ, ჩვენ თუ გადარჩენილი ვართ ამ თურქულ, ისლამურ, არ ვიცი, ამ ყველა ამ რაღაცა იმ დიდი ბატალიებისგან და უბედურებებისგან და მარცხებისგან და რა ვიცი მე ყოფნისგან, რა თქმა უნდა, დიდი გავლენა ჰქონდა და დიდი ის ხო რუსეთის ფაქტორი. ამ შემთხვევაშიც ეხლა როცა ესეთი რამ ხდება და ცოტნე ძალიან სწორად და უბრალოდ დუარ ყოფნით ჩვენ რომ კიდე ძალიან ბევრი დეტალია იქ რომ ჩამოთვალოთ ეხლა აზერბაიჯანელები, თურქები, ესეთი განცხადებები და ამ ესეთი ალიანსი და რომელსაც უკან ყოველთვის უდგას ინგლისი, იმიტომ რომ შენ მაინც გინდა არ გინდა მთავარი მოწინააღმდეგე მისი რუსეთია. რუსეთის ჩვენ ხო ამას აღარავინ აღარ მალავს რომ ამ უზარმაზარ ამ ეგრეთ წოდებულ, არ ვიცი მე deep state ქვია თუ რაღაცა, უზარმაზარ დიდ ამ მხარეს, ლიბერალურ მხარეს რომ რუსეთის ერის განადგურება უნდა და ყოველთვის ეკნებათ ეს სურვილი ხო ნათელია. და როცა შენ ყველაზე ზუსტ დროს, ზუსტ ადგილას აღმოჩნდები ის მოკავშირესთან და ზუსტად იმასთან გექნება დიპლომატიური ვაჭრობა იქნება ეს მოლაპარაკება იქნება თუ ყველაფერი სწორად თუ გავაკეთებთ აქცენტებს და მივხვდებით ვინ არის აქ ჩვენი მოკავშირე აი მაშინ ჩვენ გვაქვს დიდი შანსი რომ კიდევ ერთხელ გამოზროს ეს ქვეყანა თორე თუ დაღუპოა ხო ეხა არ შეიძლება რომ მართლა რაღაც გადაყვედა გადაეჩეხოს ყველა რა გადაყვეს აქ არის ძალიან სწორი ხო და ისრაელს ხებდა მე უბრალოდ არ შემიძლია რო არ თქვა თუნდაც აი ისევ რომ ინგლისელებს დაუბრუნდეთ და ერთს რომელსაც რა ვიცი საუკუნეები რო ილაპარაკო მართლა უდეს ისტორია შექმნილი და ვინას ართვეს მაგრამ
თუნდაც ეს ბოლო BBC-ს მაგაზე მინდოდა ვიდეოს უბრალოდ ჩვენ დრო აღარ გვჭება სამწუხაროდ არა მაქვს. ამაშიც ვხედავ თენგო ამაშიც ვხედავ რომ რასერჩი სხვა შემთხვევაში ვერ ვხედავ სხვა სურვილს რომ თუ ვინმეს კიდე შანსი აქვს აქ რაიმე მოხდეს და ცუდი მოხდეს მართლა ისე აღარ უკვე ყველაფერი ცადეს რომ ხედავ უკვე ვის გინდათ ვის უნდა ესროლოთ იცი თქვენ ახლა არა ვიცი ვის წინამდე გაწყობთ არა ვის თქვენ ქიმიური რაღაც მოგიწყოთ სახე ანუ რაღაცა ანუ დრო წამლავდა და კლავდა მე ვხედავ შეიძლება ვწდებოდე მე თმაქნავ ვწდებოდე მე ვხედავ აქ ისევ დიდი ბრიტანეთის მინდა მეც ამ თემაზე ალბათ შეჯამებისთვის ვთქვათ და ამითი დავასრულოთ ჩვენი ეთერი და აი ზუსტად ის თემა მინდოდა შემომეტანა რაც შენ ისედაც თქვი BBC-ს როლი ნუ ჯერ პირველ რიგში ვთქვათ რომ იგივე აზერბაიჯან-თურქული ინტერესების უკან დანახვა ბრიტანეთის ეს არ არის სენსაცია ისტორიულად იყო ნამდვილად ასე იმიტომ რომ ოსმალეთის იმპერიას ჰქონდა იდეალური მდებარეობა იდეალური პარტნიორი იყო ეს ბრიტანეთისთვის ორი მიზეზის გამო იმიტომ რომ ის ერთი ეომებოდა კონტინენტურ ევროპას რომელიც ასევე ბრიტანეთისთვის იყო პრობლემა და ეომებოდა რუსეთს რომელიც მისთვის სტრატეგიული მტერი იყო და აქედან გამომდინარე ეს ბრიტანულ-თურქულ ალიანსს აქვს საუკუნოვანი ისტორია და ისინი თანამშრომლობდნენ ამ პროცესში იმას კი არ ვამბობ ჩვენ რომ ეს ერთი ბევრ საკითხში რა თქმა უნდა დაპირისპირებულები იყვნენ მაგრამ რაც უკავშირდებოდა ევროპის წინააღმდეგ ოსმალეთის ომებს და რუსეთის წინააღმდეგ ომებს ბრიტანეთი ყოველთვის ხელშემწყობი იყო ამ ფაქტორის ამიტომ რა თქმა უნდა ეს კავშირები რასაც აქვს ისტორიული ტრადიცია დღესაც არის აქტუალური რაც შეეხება BBC-ს საკითხს სრულიად გეთანხმები მე არ გავატარებდი ამ თემას და როგორც ჩანს არც ხელისუფლება არ უყურებს ამას არასერიოზულად და ეს უკვე კარგია მე არ მგონია რომ ამ თემაზე ახლა რაღაც საერთაშორისო სასამართლო შედგეს და ქიმიური იარაღის გამოყენების გამო აქ ვინმე გაასამართლონ ეს მართლაც ძალიან დიდი ფარსი იქნებოდა იმდენად ეპატაჟური იყო თვითონ ეს სიუჟეტი რომ მე გამიკვირდა უბრალოდ თვითონ ხელისუფლებამ დაიწყო სერიოზულად თავის მართლება ამან უფრო მიიქცია ყურადღება თორე ქიმიური იარაღის გამოყენება ახლა ვინ მიაქცევდა ამას ასეთ სისულელეს ყურადღებას რომ არა რომ ეს ყოფილიყო BBC-ს ნიუსი ხალხო BBC ეს არ არის რიგითი ტელევიზია BBC არის ბრიტანეთის სახელმწიფო მედია საშუალება ეს არის აი საზმაო რაც არის ჩვენთან რო ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან ის არის BBC ბრიტანეთისთვის BBC-ს აქვს უზარმაზარი ისტორია ამ ყველაფრის და საკმარისია გავიხსენოთ საფრანგეთში მაგალითად ანტიფაშისტური კოალიციის წინააღმდეგობის მოძრაობის სულის ჩამდგმელი იყო ეს მედია საშუალება და მაშინ როდესაც ფაშისტური გერმანია მთელ კონტინენტზე ყველა მედია საშუალებას აკონტროლებდა და იქ ერთი პატარა განსხვავებული აზრის გასვლას ვიცით რომ პირდაპირ საკონცენტრაციო ბანაკებში გაგზავნას და საშინელებას უდრიდა BBC რომელიც ბრიტანეთიდან მაუწყებლობდა აღმოჩნდა ის მედია საშუალება რომელმაც ჩარლ დე გოლს მისცა საშუალება საფრანგეთში დაეწყო ანტიფაშისტური მოძრაობა და მას უამრავ უზარმაზარი როლი აქვს ვიეტნამის ომის დროსაც და კორეის რადიო გამოსვლები და მიმართვები ამიტომ რატო ვამბობ ახლა ამას რომ ახლა ჩვენ რამდენიც არ უნდა ვიძახოთ დღეს რომ ეს არის fake news-ების შემქმნელი მედია და ტრამპი უჩივის იქ და სხვადასხვა მსოფლიო ლიდერებს შეიძლება პრეტენზია ჰქონდეთ ეს არის მოცემულობა რომ პოლიტიკაში ის კი არ არის მთავარი რა მოხდა სინამდვილეში პოლიტიკაში არის მთავარი რომელი ვერსია გახდება შენ რომელი გინდა რომ ხოდა მსოფლიოს ეს მოცემულობა გვაქვს სამწუხაროდ რომ BBC-ს უფრო უსმენს ახლა მსოფლიო ვიდრე შეიძლება აკობახის თან დღევანდელ ინტერნეტის ეპოქაში და ნუ ხელოვნური ინტელექტის და საქართველოს მთავრობის განცხადებებზე ღირებული არის სწორედ ბრიტანეთის აი ამ მთავარი მედია საშუალების განცხადებები ამიტომ მე არ მგონია რომ ამაზე გაასამართლებენ ვინმეს მართლა და ქიმიური იარაღის გამოყენებას დაუმტკიცებენ ჩვენ მთავრობას მაგრამ ხომ არ არის ეს შემზადება მომავალი პროცესებისთვის აი ესე ჩვიმიჩდება მე ხომ არ არის BBC-ს ეს სიუჟეტი შემზადება მომავალი პროცესებისთვის რომ აქ თუ მართლაც მოხდა აი მაგალითად გაზაფხულზე მაგალითად რამდენიმე თვის შემდეგ დაიწყო რაღაცა დიდი პოლიტიკური კრიზისი და იქ მოეწყო შემდეგ უკვე რაღაცა პროვოკაცია რაც არ ვიცი მაგალითად მაიდანზე ვნახეთ 2014 წელს არა აქ ამას მნიშვნელობა ბევრი გვინახავს მსგავსი რაღაცა პროვოკაცია თუ მოეწყო ხომ არ არის შემზადება იმ პროცესებისთვის რომ აი ხალხო აქ იმ თავრობაზეა საუბარი რომელიც მანამდე ქიმიური იარაღს იყენებდა და შემდეგ უკვე აი ამ სისხლის ჩამორეცხვა ხელისუფლებისთვის როგორც ვერ მოხერხდა იქ იანუკოვიჩისთვის და გამოდიოდა კაცი ღიათ იძახდა რომ არაფერ შუაში ვარ მაგრამ სანამ ამას იტყოდა უკვე მთელ მსოფლიოს მოსდეს კადრები რომ იანუკოვიჩმა იქ ხალხი დახოცა მიტინგზე ხომ არ მზადდება რაიმე იგივე სცენარი საქართველოს წინააღმდეგაც ყოველ შემთხვევაში BBC-ს სიუჟეტი ესე შემთხვევით გამოგდებული არასდროს არ არის ამასაც ადასტურებს ისტორია და როგორც წესი ასეთი ტიპის სიუჟეტებს მერე მოყვება ხოლმე ძალიან რთული გართულებები და აი რომელი მხრიდან დაგარტყავენ რომ ძალიან ძნელია გათვალ
სამწუხარო. იმედი მაქვს, რომ ამას დახვდება ქართული სახელმწიფო მომზადებული და იმედი მაქვს, რომ ამაზე მუშაობენ მათ შორის ღმერთმა ქრას მართლა მშვიდობა იყოს და ესეთ რაღაც არ მოხდეს არ ეს მცდელობამაც სამცდელობამაც რაღაცნაირად ავირიდოთ და ეს არის ყველაზე რა თქმა უნდა მთავარი მიზანი უნდა იყოს ალბათ ეს ხა მოწმენდილ ცაზე უკვე მე რამდენად უკვე რაღაც ავა თუ კარგად უცდილობს ყველა და ხა აქ ხა მე მგონი კონსოლიდაცია აზრის ყოველ შემთხვევაში რაღაცა ის რომ ამ შემთხვევაში ასეთ მტერს, ესეა, მოწინააღმდეგე სერიოზულია. ეს არ არის ისე რა, სადღაც ნათქვამი რაღაცა ეს და არაფერი ტყუილა. ჩვენ გონია ხოლმე რომ სოფლიოში ხა ყველა არის ბოლომდე გარკვეული ქართულ პოლიტიკურ პროცესებში და ყველა მიცის ნაცები და არავინ არ იცის კაცო, იქ ესმით, იქ უსმენენ ზუსტად BBC-ს. არ უსმენენ კობახიძეს და არ უსმენენ სოლიდარობის სტუდიას და ასეთ ტელეარხებს. სამწუხაროა მე რომ არ გისმენენ. ძალიან სამწუხაროა, ჩემო წოდნე, მაგრამ ეს სამწუხაროდ არის ფაქტი და ნარუც ყოველ შემთხვევაში ამ სიუჟეტმა ის მისია, რაც არის რომ მომხდარიყო დისკრედიტაცია. არა, ფაქტია რომ ჯერ სახში დაძაბულობა გამოიწვია ხა, იმას საერთოდ არ მომფეხლა ეს დეგენერატები აქ ვისთან დაცვიდა, ამაზე არ მაგრამ ესეთი ნორმალური რეაქცია ყველა საზოგადოების იმ ნებისმიერ ხა სოფლად და ქალაქში და ეს რომ მოისმენ ესეთი ისტორია ინფორმაციას და კიდე რო ხედავ რომ ესე კიდე გადანაშაულებენ რაღაცაში ეს ხა ეგრე არ არის რა ხა აქ პირად იმიძე კი არ არის კობახიძე აქ არის ქვეყნის იმიძეა და გადარჩენდა როგორ გავზრდეთ კიდე ერთ თავდასხმაში ერთი ომი არ მორჩა და მეორე დიდი იმედი მაქვს რომ BBC-ს ეს სიუჟეტი იყო რაღაცა ეს მოკლევადიანი ეფექტისთვის შექმნილი გაელვება და ამ ყველაფერმა გადაიარა მაგრამ სამწუხაროდ აი ესეთი ეჭვიანი ბუნების ადამიანი ვარ და დავიტოვებდი იმ მოსაზრებას რომ ეს არის მომავალი პროცესებისთვის ნიადაგის შემზადების მცდელობები. ნახოთ, დიდი მადლობა ძვირფასო მეგობრებო, საინტერესო ეთერი გამოგვივიდა იმედი მაქვს. დიდი მადლობა თავისუფალ არხს, დიდი მადლობა სამეფო არხს. ჩვენ 4 შაბათში ვხვდებით ერთმანეთს, მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.